უკვე 13 წელიწადია აქტიურ სპორტშია. ყველაზე ელიტარულ ლიგაში თამაშობს და თამაშიდან გასვლაზე მხოლოდ მაშინ ამახვილებს ყურადღება, როცა ასაკში ახსენებ და ამ თემაზე კითხვასაც დაუსვამ. კითხვები ზაზა ფაჩულიასთან Forbes-ის ივნისის ნომრისთვის დავსვით. ელენე კვანჭელაჩუვა ფანტასტიკური ინტერვიუ მოამზადა საკმაოდ ვრცელით და სწორედ ივნისის ნომერში გაესწრებით დეტალებს ზაზასთან დაკავშირებით. სხვათა შორის მისი გამოცდილება მართლაც რომ ნამდვილი რეკორდია, რადგან სტატისტიკურად NBA-ში კარიერის საშუალო ხანგრძლივობა არის 5 წელიწადი. საშუალო ხანგრძლივობა არ დაიბნეთ თანამემამულენო. ხარისხი პირველ რიგში აი ესეთია ზაზა ფაჩულიას მიდგომა. NBA-ში კონკურენცია ძალიან მაღალია, ერთი იაღლიში და ყველაფერს კარგავ, რადგან ელიტარული ლიგის კართან მოტივირებული კალათბურთელების მართლაც მთელი ჯაიბნეს. გალფის სახეთ გახთომასა და მხოლოდ იმიტომ დადათანხმდა, რომ ამ მთავარ ღირებულებაში კომპანიასთან შეუთავსებლობა არ აღმოჩნდა. მეტიც მოლაპარაკების პროცესში ლომფევის თანამშრომლობის ეპიცენტრი მისთვის ყველაზე ღირებული აქტივი აკადემია იყო. მთელი ჰონორარი, რომელსაც ზაზა კომპანიისგან მიიღებს, აკადემიის განვითარებას მოხმარდება, ხაზს უსვამს, რომ კომპანია, რომელიც თავად არსებობს კვარტირის ხარისხს, ვერ იქნებოდა მისი პარტნიორი ამ მთავარ საქმეში. 2015 წელს მიღებული $5,200,000 დოლარიანი კონტრაქტით ზაზა ფაჩულია საქართველოში ყველაზე მდიდარი სპორტსმენია. ეს იმას ნიშნავს, რომ ზაზა მხოლოდ ხელფასის სახით 2010-2016 წლების განმავლობაში დაახლოებით 30 მილიონ ამერიკულ დოლარამდე აქვს გამომუშავებული. ბოლო 5 სეზონიდან მიღებული შემოსავლის ჯამი კი ზაზასთვის 24 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. ეს ახალგაზრდა Forbes Georgia-ს თვის cover-ზე რომ არის სოფლიოს საუკეთესო ლიგის საჩემპიონო ბეჭდის მფლობელია. ჩვენი ბეჭდების მბრძანებელიც არის, ამიტომაც არის მაგარი საჩემპიონო ბეჭდით და საქართველოს დროშით კიდევ ერთი სიმაღლე დაიპყრო. ნამდვილად მაღალმა ქართველმა წარმატებები ზაზას ყველა მიმართულებით. ნამდვილად საქართველოს ელჩს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ კი ისეთი ერთსულოვნებით გვიგულე შენს გვერდით, როგორც ეს გასულ წლებში ზაზა ფაჩულიას ხარდასაჭერი ინტერნეტ კენჭისყრისას იყო. ზაზას უკვე ახალი მოკავშირე წავს, ვინც გვერდით მაშინ დაუდგება, როცა ზაზა აქტიურ სპორტში აღარ იქნება. გალფთან ხანგრძლივ და თანამიმდევრულ თანამშრომლობას გეგმავს, მით უმეტეს რომ გალფის მიერ სპორტის მხარდაჭერების დადებითი მაგალითები უკვე აქვს. ჩვენ გვაერთიანებს ენერგია. ამგზავნილით კომპანია გალფი საქართველოს რაგბის ეროვნული ნაკრების სპონსორია. გალფის საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს გენერალური სპონსორიც არის. ამ ჩამონათვალს უკვე ზაზასთან და მის აკადემიასთან თანამშრომლობაც ემატება. მხოლოდ ასეთი ქართველებით შევძლოთ ნამდვილად ვიყოთ წარმატებული ქვეყანა. ყველა საერთო წარმატება ინდივიდუალურ წარმატებაზე და ასეთ მაღალ ადამიანებზე დგას, მათ შორის ეკონომიკურისაც, რომელიც საქართველოს ასე ძალიან სჭირდება. სჭირდება იმისთვის, რომ წინ წავიდეთ, გადავრჩეთ და შევძლოთ ვიყოთ ლიდერები. ჯერ კი ამის დასტურად კარგი არაფერი მაქვს სათქმელი. ის რაც შემიძლია გაგაცნოთ, აი ეს არის, ეხლა გეტყვით, მადლობა ზაზა ფაჩულიას, რომ მოგვეცა კიდევ ერთხელ საშუალება ქონდა შესავალი მასთან დაკავშირებით. თუმცა გადავიდეთ უკვე ეკონომიკურ ზრდაზე და სხვა თემებზე. არც მეტი არც ნაკლები 2017 წელს ყველაზე სწრაფად მსოფლიოში ეთიოპიის ეკონომიკა გაიზრდება. იმედია ხედავთ ყველაფერს გრაფიკაზე. თუ ვერ ხედავთ, მაშინ ჩვენ ვეცდებით რომ დავინახოთ ისეთი თანამშრომლის საშუალებით, რომელიც ამას იოლად გააკეთებს.
ქვეყნის მოკლედ მეტად გაიზრდება და მსოფლიო ბანკის მონაცემებია ეს ქალბატონებო და ბატონებო. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 2017 წელს ეთიოპიაში 8.3% იქნება. შედარებისთვის გლობალური ეკონომიკის ზრდის პროგნოზი მიმდინარე წლისთვის 2.7%-ია. ის სამჯერ მეტი. დასავლეთ აფრიკული ქვეყნის ეკონომიკური ზრდის სტიმულირება მთავრობის მიერ ინფრასტრუქტურული პროექტების კუთხით გააქტიურებას უკავშირდება, თუმცა ამ ფონზე ქვეყნისვალი გაიზარდა და ბოლო 2 წელში მთლიანი შიდა პროდუქტის 50%-ს მიაღწია. მსოფლიო ბანკის პროგნოზით 2017 წელს მსოფლიოში ვაჭრობა 4%-ით გაიზრდება, წინა წელს კი ეს მაჩვენებელი 2.4% იყო. 2017 წელს წლის პროგნოზით ყველაზე მეტ ზრდას უმეტესად აფრიკული და აზიური სახელმწიფოები მიაღწევენ. მსოფლიოს ნომერ მეორე ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა უზბეკეთია. ქვეყნის ეკონომიკური ზრდისთვის პროგნოზი 7.6%-ია, ცხადია წელს, რაც უმეტესად ნავთობის ფასების შედარებით მატებას უკავშირდება. მესამე ადგილზე ნეპალია, ქვეყანაში 2017 წელს მსოფლიო ბანკი 7.9% ზრდას ვარაუდობს. ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს ამდენს. მსოფლიო ბანკი ნეპალში ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას ინდოეთთან სავაჭრო ურთიერთობების ნორმალიზებით ხსნის. ინდოეთი მე-4 ადგილს იკავებს 7.2%-იანი ეკონომიკური ზრდით და მიზეზად ექსპორტის და სამთავრობო ხარჯების ზრდა ასახელდება. 7.2%-იანი ზრდა მოსალოდნელია ტანზანიაშიც, ჯიბუტის რესპუბლიკასა და ლაოსში კი 7% ასევე. თითქმის 7%-ით 6.9%-ით იბრძდება ფილიპინები, მეიმარი და კამბოჯა. მსოფლიო ბანკი 2017 წელს საქართველოში დაახლოებით 3.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ბანკი საქართველოში 2018 წლისთვის 4%-იან 2019 წლისთვის კი 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ვარაუდობს. ეხლა მინდა რომ გარკვეულწილად მივამატო ამ პროლოგს ამონარიდები დღის რიცხვიდან, რომელიც საქმიანი დილის განუყოფელი ნაწილია. ამ ტემპებით საქართველოს როდის და ვის დაეწევა, მოდი ცოტა ეხლა ამაზე ვიმსჯელოთ. 3.5%-ით ეს twin გაყინულებს, ვინც ისაც აინტერესებს თუ რატომ ვსჯელობთ მუდმივად ეკონომიკურ ზრდაზე. twin გაყინულები კიდე ბედრომანეთად არიან ჩვენს გარშემო. 3.5% ოპტიმისტურ პროგნოზზე საკმარისად ნაკლებია იმისთვის, რომ პესიმიზმს კარი ფართოდ გავუღოთ და შესაბამისი გამოსავალიც მოვძებნოთ. მოკლედ, 2017 წლის ოპტიმისტური პროგნოზი საქართველოსთვის გამართლა, ხოლო ევროკავშირის ყველა ქვეყანა ისე განვითარდა როგორც წელს. მაშინ მოკლედ პირველი საბერძნეთს დავეწევით 51 წელიწადში უკეთეს შემთხვევაში. მერე პორტუგალიას და ხორვატიას და ეს იქნება დაახლოებით 57 წელიწადში, შემდეგ ბულგარეთს და იტალიას 66-67 წელიწადი დაჭირდება რომ დავეწიოთ ფინეთს, ჩეხეთს ალბათ კიდე დაჭირდება საუკუნე და 9 წელიწადი. შვედეთს ასევე 6 საუკუნე ნახევარი, ხოლო ზუსტად 679 წელიწადი. მოკლედ ირლანდიას ვერ დავეწევით ვერასოდეს, ამიტომ არის რომ ოპტიმისტური 4%-იანი გეგმის შესრულებაც კი მოკლედ ცოტაა და უნდა გავიზარდოთ მეტად და იმედია რომ ასევე მეტად გავიზრდებით. მე ვასრულებ ამით ჩემ პროლოგს. და პრინციპში უკვე გადავდივარ ანა ლაპიაშვილთან, რომელიც წარმოგვიდგენს თავის საკუთარ პროლოგს და ასევე კალენდარს თუ რა მოხდა მნიშვნელოვანი 14 ივნისს საქართველოსა და მსოფლიოში. ანა დილაშვილების. დილაშვილების გიორგი, ის პროგნოზები, რომელიც ეკონომიკურ ზრდას უკავშირდება და რომელთან დაკავშირებითაც საინტერესო ფორმულა შეადგინა შეთან, ნამდვილად არწმუნებულია, რომ შესაძლებელია და რეალისტური. იყავით რეალისტები, მოითხოვეთ შეუძლებელი. რეალობაში მცხოვრებმა კი მოითხოვეთ წარმოუდგენელი. წარმოუდგენელი საქმიანი ადამიანებისთვის შეუძლებელს სულაც არ ნიშნავს და საერთოდ არ შეუძლებელია რამე. საზაფაჩულია ამ სიტყვების ავტორისათვის ერნესტო რაფაელ გევარა დილა სერნასთვის კარგი მაგალითი აჩვენა ნამდვილად, მას რომ ეს ყველაფერი ენახა. დღეს ჩე გევარას იუბილეა მათთვისაც, ვინც მის იდეებს იზიარებს და ვინც სრულად საწინააღმდეგო შეხეთულებებით ხელმძღვანელობს ცხოვრებაში, ჩე გევარა უდაოდ საინტერესო პერსონაჟია უახლესი ისტორიიდან. ელ ჩე ლათინოამერიკელი რევოლუციონერი 1959 წლის კუბის რევოლუციის კომანდანტე და კუბის სახელმწიფო მოღვაწე არის. მეცახელად ჩე ის თავის არგენტინულ წარმოშობას
კიდევ ერთხელ უსვამდა ხაზს და სადაც ძალიან გავრცელებული გამოთქმა არის და ადამიანს ყურადღებისაკენ მოუწოდებს საუბრის დასაწყისში. ეს არის სიტყვა ისყუჩეს, ანუ მისმინეთ შემოკლებული ფორმა. ის დაიბადა 1928 წლის 14 ივნისს არგენტინაში, ირლანდიელი არქიტექტორის ერნესტო გევარა ლინჩის ოჯახში. ჩე გევარამ ორჯერ შემოიარა მთელი ლათინური ამერიკა, სადაც ყველა სახის რევოლუციურ შეტაკებაში მონაწილეობდა. მეორე მოგზაურობისას სხვათა შორის კუბელი აჯანყებულების კამპანიაშიც მოხვდა და მეთაურიც ფიდელ კასტრო იყო ამ ყველაფრის. კასტროს რეჟიმისას მის თავგადასავლებში ძალიან ბევრი პრობლემური ეტაპია. პრინციპში და მისთვის და მისი თანამებრძოლებისთვისაც ძალიან ბევრ ეტაპს უკავშირდება კასტროსთან მეგობრობა, მათი დაცილება და შემდეგ უკვე ტრებად გადაკიდებაც. 1966 წლის დეკემბერში ჩე გევარა სათავეში ჩაუდგა პარტიზანულ აჯანყებას და ბოლივიაში, სადაც მასზე ნადირობა გამოაცხადა, საკმაოდ აქტიური იყო. გლეხებმა გაყიდეს, თავის თოფი წყობრიდან გამოვიდა და თვითონ ის დაიჭრა 1967 წლის 9 ოქტომბერს კი დაიღუპა. ჩეს დაკარგვა ფიდელ კასტროს ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია იყო, როგორც ამას თავიდან აღნიშნავდა. ტყვეობიდან რამდენიმე საათში ჩე გევარა დახვრეტილი იყო და დაასაფლავეს ბოლივიის ქალაქ ვალდე გრანდეში. 97 წელს კი კუბის ქალაქ სანტა-კლარას მავზოლეუმში გადაიტანეს და მის ბიოგრაფიასთან დაკავშირებით ეს ძალიან მცირე ამონარიდია, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელია და ბევრმა მწერალმა მიუძღვნა მას ამონარიდები და ბიოგრაფიული პრინციპში ისტორიული ნაწარმოებიც კი ამ თემასთან დაკავშირებით. თუმცა წლების შემდეგ ალბათ კიდევ ერთხელ გადაიხედება ის ისტორია, რომელსაც ჩე გევარა უკავშირდება და დარწმუნებული ბევრისთვის საინტერესო სახელმძღვანელოთაც გამოდგება. მიუხედავად იმისა, რამდენად შეიძლება გავიზიაროთ მისი იდეები, ან სულაც რადიკალურად განსხვავებულ პოზიციაზე ვიყოთ. ასეთი არის დღევანდელი დღის კალენდრიდან ერთი თარიღი, რომელიც დილისთვის გამოვარჩიეთ და მოით ახლა ვნახოთ კიდევ რით არის გამორჩეული 14 ივნისი. 14 ივნისს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე აღინიშნება. 1995 წელს სწორედ ამ დღეს იქნა მიღებული საქართველოს კანონი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვის შესახებ. თარიღის აღნიშვნის მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა, მათი შესაძლებლობების წარმოჩენა და საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპული წარმოდგენების დაძლევა. 1928 წლის 14 ივნისს დაიბადა ერნესტო რაფაელ გევარა დელა სერნა, საყოველთაოდ ცნობილი როგორც ჩე გევარა. არგენტინელი ექიმი, მარქსისტი რევოლუციონერი, პოლიტიკოსი, კუბის პარტიზანული ბრძოლის ლიდერი, თანამედროვე მსოფლიოში სტილიზებული სახე. წინააღმდეგობის საყოველთაოდ გავრცელებული სიმბოლო და სახალხო კულტურის გლობალური ნიშანი გახდა. 1940 წლის 14 ივნისს ნაცისტური გერმანიის ჯარებმა საფრანგეთის დედაქალაქი პარიზი დაიკავეს. მაისიდან გერმანიამ ჯარები დასავლეთ ფრონტის ხაზზე გადაიყვანა და ჯერ ჰოლანდია, შემდეგ კი ბელგია და საფრანგეთი დაიპყრო. მცირე ხანში გერმანიამ საფრანგეთის უდიდეს ნაწილზე დაამყარა კონტროლი. 14 ივნისს ვერმახტის მე-14 არმიამ უბრძოლველად აიღო პარიზი. იმავდროულად სახმელეთო არმიათა დაჯგუფებამ გარღვია მაჟინოს ხაზი და აიღო ციხესიმაგრე ვერდენი. ასეთი 14 ივნისი ისტორიული კალენდრის მიხედვით და მოდით ნახოთ როგორ იქნება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, ჩვენთვის და ჩვენი სტუმრებისათვის, ვინ გვესტუმრება დღეს დილიდან სტუდიაში. 14 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ მაია მაზანაშვილი, რადიო ჰოლდინგის ფორტუნას მარკეტინგის სამსახურის უფროსი, თამარ სადრაძე, რადიო ჰოლდინგ ფორტუნას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი, გალტენდაგარტის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი ნინო პაპავა და ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, რომელიც რატი კოჭლამაზაშვილს საისეთის საგრარული პოლიტიკის კვლევითი ცენტრის უფროს კვლევარს უმასპინძლებს. გოსტუმრება ირინა კვახაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე და ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, ტელევიზორზე. ინფორმაციის დრო დგება ბიზნესსა და ეკონომიკაზე. მე მიხარია, რომ ეს პალიტრა ქართულ ტელევიზიებში მაქსიმალურად იზრდება. თავარია მარაჯორების და კიდე სხვა განსაზღვრებების პერსონალების ადგილი არ იყოს, თორე მე ძალიან მოხარული ვარ კონკურენციის და უკლებლივ ყველას წარმატებას უსურვებ, ნიჭიერებით გამორჩეულ ადამიანებს, მათ შორისაც
იმედი ამაში არ ჩვენ არ მოვისაკრისებთ, მით უმეტეს სულ მალე მოგეცემათ ამაში დაწუნების საშუალება. კვლავ ანავაპირშულია თქვენს წინაშე, რომელიც წარდგება ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით თქვენს წინაშე. კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და პირველზე და რა თქმა უნდა რადიოების ჰერეთის და თბილისის მსმენელებს საქართველოსა და კახეთში. ჩვენ კი ბიზნესი ახლებით ვართ სულ რამდენიმე წამში პირდაპირ ეთერში. წლის იანვარ-მაისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 3 მილიარდ 945 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 15%-ით მეტია. საქსტატის ინფორმაციით, აქედან ექსპორტი 1 მილიარდ 3 მილიონი ამერიკული დოლარი იყო, ხოლო იმპორტი 2 მილიარდ 951 მილიონი ამერიკული დოლარი. ამ შემთხვევაში ეს 11%-იანი ზრდა. მათივე ცნობით უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-მაისში 1 მილიარდ 928 მილიონი ამერიკული დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59% შეადგინა. საქართველოს საგარეო ვაჭრობის დეტალური მონაცემები კი უკვე 19 ივნისს იქნება დაზუსტებული. აზერბაიჯანში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი შეხვედრა აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტთან შედგა. ილჰამ ალიევმა და გიორგი გახარიამ ორ ქვეყანას შორის არსებულ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე და სატრანზიტო პოტენციალის განვითარების საკითხებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა და ეს ტენდენცია უნდა გაგრძელდეს. მინისტრის თქმით, ალიევთან შეხვედრაზე საუბარი შეეხებოდა ასევე აბრეშუმის გზის ფორუმს და იმ სატრანზიტო რომელთა განვითარებასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ორივე ქვეყნისთვის. გახარიას განცხადებით, საუბარი აღმოსავლეთ-დასავლეთის, ასევე სამხრეთ-ჩრდილოეთის სატრანსპორტო დერეფნების განვითარებაზე. აზერბაიჯანის რესპუბლიკაში ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია დღის განმავლობაში დღეს ქვეყნის პრემიერთან და ეკონომიკისა და ტრანსპორტის მინისტრებთან შეხვედრა. მედიკამენტების ექსპორტიც გაზრდილია. მაისში უმსხვილესი საექსპორტო ჯგუფებიდან კი გაიზარდა მედიკამენტების წილი 611%-ით, სპილენძის მადნების და კონცენტრატების ექსპორტი კი 134%-ით. მთლიანად 2017 წლის იანვარ-მაისში ექსპორტი წინა წელთან შედარებით 28,6% არის გაზრდილი, ხოლო იმპორტი 10,8%-ით. ამ მონაცემებზე ჯანდაცვის მინისტრის კომენტარი ასეთია: ჩვენთვის უცნობია თუ პირველადი მოხმარების წამლებზე ფასება მოიმატა, ჩვენს მონიტორინგზე ეს არ დაფიქსირებულა, ამბობს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო ჟურნალისტებთან. ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ პირველადი მოხმარების კერძოდ ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფა დათქმულ ვადებში დაიწყება. პროცესების ფინალიზაცია მიდის და ივნისის ბოლოს, ივლისის პირველ რიცხვებში პირველი პაციენტები მიიღებენ მას, ამბობს სერგეენკო. ის ასევე აღნიშნავს, რომ საფთიაქო ქსელებში მედიკამენტების ფასი თავისუფალი ბაზრის პრინციპით მოქმედი 100%-ით კერძო ინდუსტრიის შედეგია და მათზე კონტროლი არ ხორციელდება. მომავალი კვირიდან სილამაზის სალონებს დარღვევების გამო ჯარიმები დაუწესდება. თბილისის მერიის გადამდებ დაავადებათა კონტროლის ცენტრი დედაქალაქში სალონების ოფიციალურ შემოწმებას იწყებს. უპირველეს ყოვლისა შემოწმება დარეგისტრირებულია თუ არა სალონი და თუ ამ დრომდე კომპანიას არ აქვს საზოგადოებრივი მნიშვნელობის ობიექტის სტატუსი, მას 500 ლარიანი სანქცია დაეკისრება. დედაქალაქის მერიის სამსახურის თანამშრომლები მეორე ეტაპზე სილამაზისა და ტატუ სალონებს ინფექციურ დაავადებებზე შეამოწმებენ. ამ შემთხვევაში კი ჯარიმა 50 ლარიდან დაახლოებით 100 ლარამდე ფარგლებშია. მეტროსადგური უნივერსიტეტი ახალი სასწავლო წლისთვის უნდა გაიხსნას. მუნიციპალური განვითარების ფონდში განმარტავენ, რომ მეტროსადგურის მშენებლობის პროექტი დღე-დღეზე დასრულდება, შემდეგ კი უკვე სატესტო რეჟიმი ამუშავდება. უწყების ინფორმაციით, პროცედურის მიხედვით მეტროსადგური თბილისის სატრანსპორტო სამსახურს უნდა გადაეცეს და შემდეგ შევიდეს ექსპლუატაციაში. პროცედურები სავარაუდოდ აგვისტოში დასრულდება, პროექტის ღირებულება კი ჯამში 83 მილიონი ლარია.
ყაზახეთისადმი საქართველოს ვალი შემცირდა. საქართველოს ფინანსთა მინისტრმა ხელი მოაწერა ყაზახეთის მიმართ საქართველოს ვალის განმეორებითი რესტრუქტურიზაციის ხელშეკრულებას, რომლის საფუძველზეც ქვეყნის ვალის ოდენობა ყაზახეთისადმი 27 მილიონი დოლარიდან 25 მილიონ დოლარამდეა შემცირებული. ვალის დაფარვა პარიზის კლუბის კრედიტორებთან მიღწეული შეთანხმების საფუძველზე განხორციელდება და ვალის მომსახურება 2025 წლამდე გაგრძელდება. ტერორისტულმა თავდასხმებმა დიდ ბრიტანეთში ვიზიტორების რაოდენობა შეამცირა. BBC-ს ინფორმაციით ვიზიტორები ტურისტულ ატრაქციონებთან მისვლას ერიდებიან და შესაბამის ინფორმაციას მადამ ტიუსოს და ლონდონ აისის ხელმძღვანელები ავრცელებენ. მერლინის გასართობ ცენტრში კი ფიქრობენ, რომ ტურისტების რიცხვის შემცირება შესაძლოა გაგრძელდეს მომავალშიც. ბოლო პერიოდში ლონდონში რამდენიმე ტერორისტული თავდასხმა განხორციელდა. Apple-ი თვითმართვა და ავტომობილებს გამოუშვებს. ამის შესახებ ინფორმაცია Bloomberg-მა გაავრცელა და ისინი აღნიშნავენ, რომ კომპანია წლების განმავლობაში ასაიდუმლოებდა ინფორმაციას ახალი პროექტის შესახებ, თუმცა დეტალებზე კომპანიის ხელმძღვანელმა ტიმ კუკმა Bloomberg-თან უკვე ისაუბრა. ჩვენ ფოკუსირებული ვართ მანქანის ავტონომიური სისტემის შექმნაზე. ეს ალბათ ყველაზე რთული ხელოვნური ინტელექტის პროექტია, რომელზეც მუშაობთ, ამბობს კომპანიის ხელმძღვანელი. Apple-მა ახალი პროექტისათვის 1000 ინჟინერი დაიქირავა. კომპანია King Frank-ი ყოველ კვარტალურ Global House Price Index-ს აქვეყნებს. ამ კვლევაში 2017 წლის პირველი კვარტლის მონაცემებია გაანალიზებული და მისი ინფორმაციის თანახმად პირველ კვარტალში მსოფლიოში ბინების ფასი ყველაზე მეტად ისლანდიაშია გაზრდილი. გასულ წელთან შედარებით უძრავი ქონება ისლანდიაში 17.8%-ით გაიზარდა. მეორე ადგილზე კი ჰონკონგია 1 წლის განმავლობაში ბინებზე ფასებმა 14.4%-ით იმატა. მას მოყვება ახალი ზელანდია 13.8%-ით, კანადა 13.9%-ით და თურქეთი 13.3%-ით. ახლა კი კვლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ და ამბებს დღევანდელი დღის წესრიგიდან 10 საათზე სასტუმრო ბილტმორ თბილისში საერთაშორისო კონფერენცია ინტელექტუალური საკუთრების გამოყენება ეკონომიკური განვითარებისათვის გაიმართება, რომელიც ეძღვნება საკპატენტის დაარსების 25 წლის იუბილეს. კონფერენციას კი ვიპოს გენერალური დირექტორის მოადგილე, საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი და საკპატენტის თავმჯდომარე გახსნიან. 11 საათსა და 30 წუთზე პარლამენტის ბიუროს სხდომაა ჩანიშნული და ასევე დღესვე 12 საათზე საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა გაიმართება. 12 საათზე სასტუმრო ამბასადორ თბილისში კი აგროჰაბის და გასტრონავტის შეთანხმების ხელმოწერა შედგება, რომლის მიზანიც არის თავის მხრივ ორი კომპანიის გაერთიანება ძველი ქართული რეცეპტების და პროდუქტების აღმოსაჩენად ქართულ კულინარიაში მათ დასაბრუნებლად. 12 საათზე ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მედია მეტრეველი კი გერმანელ სტუმრებს 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზარზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პროგრამის მოსამზადებელი სამუშაოების შესახებ ინფორმაციას მიაწვდის და ერთობლივი პროექტის განხორციელების პერსპექტივაზე შედგება მსჯელობა. 14 საათზე ტექნიკურ უნივერსიტეტში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი და სტუს რექტორი არჩილ ფრანგიშვილი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმებას გეკავენ. ცოტა მოგვიანებით 15 საათზე ახალგაზრდების დასაქმების ფესტივალ ჯობ ფესტისათვის მზადებასთან დაკავშირებით შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ზაზა სოფრომაძე გეგმავს, რომ სპეციალური პრესკონფერენცია გამართოს და დამატებით ინფორმაცია მიაწოდოს სწორედ ჯობ ფესტით დაინტერესებულ ადამიანებს. 15 საათზე სახელმწიფო შეწყდომის სააგენტოს ადმინისტრაციულ შენობაში კი შეხვედრა გაიმართება ბიზნესმენებთან კვების და სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებულ მიმწოდებლებთან კერძოდ. აი ასეთი ამბებია დღის განმავლობაში. ამ ყველაფრის საქმის კურსში რა თქმა უნდა იქნებით ტელეპირველის მაყურებლები ბექაპაციკაძესთან 15 საათზე და 22 საათსა და 30 წუთზე უკვე შემაჯამებელ საქმის კურსის ეთერში. ახლა კი დრო არის, რომ გავიგოთ როგორი არის ეროვნული ვალუტის კურსი სხვა ვალუტებთან მიმართებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ყველას. 13 ივნისი არც თუ განსაკუთრებული არის წარმატებულობის თვალსაზრისით ეროვნული ვალუტისთვის. ლარი ძირითად ვალუტებთან მიმართებაში დაეცა. დოლარმა პოზიციები გუშინდელი ვაჭრობის შედეგად 2 ლარსა და 42-ზე
შეაჩერა. ევროს შესაძენა დღეს თეთრის 19 მიასედით მეტია საჭირო, 1 ლარი, 2 ლარი და 79 თეთრი ღირს გამყარდა თურქული ლირაც, მისი შეძენისთვის 68 თეთრი დაგჭირდება ფუნტის ფასი 3 ლარი და 6 თეთრია. და სანამ SEO დეველოპმენტის დახმარებით ამინდის პროგნოზს მოვისმენთ, კიდევ ერთი ინფორმაცია ეროვნული ბანკისგან. ეროვნული ბანკი ინვესტორებს ფასიანი ქაღალდების შეცენისას სიფრთხილისკენ მოუწოდებს. ბანკში განმარტავენ, რომ კაპიტალის ბაზრის განვითარება ეროვნული ბანკისა და მთავრობის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს. 2016 წელს მთავრობის მიერ დამტკიცდა შესაბამისი სტრატეგია, სადაც დეტალურად არის გაწერილი ყველა გეგმა და ღონისძიება, რომელმაც მომავალში ხელი უნდა შეუწყოს ფასიანი ქაღალდების ბაზრით ინვესტორების დაინტერესებას. სახელმწიფოს მათ შორის მარეგულირებლის უფლებამოსილება არ არის და ვერ იქნება ემიტენტების ფინანსური მიგრადობის უზრუნველყოფა, ამიტომ ასეთ ინსტრუმენტებში ინვესტირება ინვესტორის პირად რისკთან არის დაკავშირებული და შესაბამის სიფრთხილესა და ანალიზს საჭიროებს. ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით ეროვნული ბანკი მოუწოდებს პოტენციურ ინვესტორებს გამოიჩინოს სიფრთხილე, ყურადღება გაამახვილონ სხვადასხვა კომპანიებთან და სხვადასხვა კომპანიების მიერ შეთავაზებული ფინანსური ყველაზე მეტად განსაკუთრებულად მიყვარს ეს კადრები. სიამაყით მოჩანს ეროვნული ბანკი ყოველთვის, ყველა ეთერში. კარგად შეისწავლიან კომპანიის საქმიანობასთან დაკავშირებულ რისკებს და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ ფასიანი ქაღალდების შეძენის გადაწყვეტილება. და დაპირებული SEO დეველოპმენტი, მე მგონი ეს ყველაფერი უკვე ნამდვილად კარგად გამოჩნდება და ამინდის პროგნოზი, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ანა შემოგთავაზებთ. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში 14 ივნის განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა ელჭექით, ზოგან ძლიერი. აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სეტყვაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ზოგან ელჭექის დროს შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც. სოხუმში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა 29 გრადუსს მიაღწევს, ბათუმში ციწვიმებს საღამოს და 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ქობულეთში დღის მეორე ნახევარში ასევე წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები და 27 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. ქუთაისშიც ხანმოკლე წვიმაა ნავარაუდები და 32 გრადუსი, ზუგდიდში ასევე დღის ბოლოს იწვიმებს და 31 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც სხვადასხვა ოზურგეთში და აქაც ხანმოკლე წვიმა დღის მეორე ნახევარში ნავარაუდები. ონშიც იწვიმებს და 28 გრადუსი იქნება, გორში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ასევე ხანმოკლე წვიმასთან ერთად და ცხინვალში 30 გრადუსი იქნება. მარნეულშიც იწვიმებს, ხანმოკლე წვიმა იქნება თან ელჭექით და 32 გრადუსი არის ნავარაუდები, ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში კი 30 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და დღის მეორე ნახევარში აქაც მცირეოდენი ნალექი წვიმის სახით. ბორჯომში წვიმა, ასევე ნავარაუდები და 30 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ბაკურიანში 24 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი, ისევე როგორც ახალქალაქში და ორივე შემთხვევაში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ველოდებით. სტეფანწმინდაში კი მხოლოდ 18 გრადუსი იქნება. თელავში ასევე დღის მეორე ნახევარში წვიმა მოსალოდნელი და 30 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰაერი. თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით. დედაქალაქში დღის მეორე ნახევარში ასევე შესაძლოა იყოს წვიმა, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს კიდევ უფრო გაძლიერდება და მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსს აღწევს უკვე ზაფხულისთვის პირველ შუა ნაწილში, პრინციპში 14 ივნისია დღეს, როგორც გითხარით. ესეთი ამბები გვაქვს დილიდან და მე მგონი დროა თადარიგი დავიჭიროთ და წვიმისათვის მოვამზადოთ. მოვამზადოთ, მით უმეტეს თუ პროგნოზიც ამისკენ გვიბიძგებს. მადლობა ანა ოპიაშვილს და ეხლა კი გავიდეთ და მივხედოთ შემოსავლებს, რომელიც ჭირდება აუცილებლად და პირველს არ მინდა ეხლა კიდე გავაგრძელო საუბარი. მადლობთ რომ გვიყურებთ ამ არხზე, ჩვენი პარტნიორების არხზე და ასევე გვიხმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით FM 102.8, FM 93.5. მივხედოთ დილიდან შემოსავლებს, სულ მალე დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით.
რეკლამის შემდეგ ვართ პირდაპირ ეთერში და ერთი ძალიან ლამაზი და საინტერესო სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ, რაც ითვალისწინებს ნესკრა-ჰესის გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი და რა მასშტაბის სამუშაოები გეგმება მდინარეების ნესკრასა და ნესკრას ხეობებში. რატო ჯალაღონიამ თავად მოინახულა ეს არაჩვეულებრივი ადგილი, სადაც ნესკრა-ჰესი უნდა აშენდეს და სპეციალური რეპორტაჟი მოგვიმზადა სვანეთიდან, რომელსაც ახლა გთავაზობთ. ეს არის მდინარე ნესკრა. ჩვენ ნესკრას ხეობაში ვიმყოფებით, სადაც ჰესი უნდა აშენდეს. ადგილი, სადაც ახლა მე ვდგავარ, სრულიად დაიფარება წყლით, რადგან აქ კაშხალი უნდა დაიდგას. კაშხლის სიმაღლე 130 მეტრი, სიგრძე 870 მეტრი იქნება, მისი დადგმული სიმძლავრე კი 280 მეგავატი. პროექტი მასშტაბურია, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მას როგორც ხეობის სოციალური, ისე ეკოლოგიური გარემოზე გავლენა ექნება. ორ მთას შორის გადაჭიმული კაშხალი ტყის მასივს, საძოვრებს თუ სახნავსათეს მიწებს რიგ შემთხვევაში ნაწილობრივ და დროებით, რიგ შემთხვევაში კი სრულად და მუდმივად აითვისებს. ყველა გადაწყვეტილება კი ჰესის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშია მოცემული, რომელიც სააქციო საზოგადოება ნესკრა ჰიდრომ საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან თანამშრომლობით მოამზადა და სვანეთში საჯარო განხილვის ფორმატი დაახლოებით 20 ჯერ გაიარა. ანგარიში ქვეთავების მიხედვით ნესკრა ჰიდროს ვებგვერდზეც არის მოცემული და ყველასთვის ხელმისაწვდომია. დოკუმენტის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი იმ 861 ჰექტარ მიწას ეხება, სადაც ჰესის სამშენებლო სამუშაოები განხორციელდება. აქედან 407 ჰექტარი მუდმივი, 454 კი დროებითი სამუშაოებისთვის არის განკუთვნილი. ეს არის საძოვარი, ეს არის კაშხლის მიმდებარე ტერიტორია, სადაც პროექტით გათვალისწინებულია სხვადასხვა ტექნიკური მოწყობილებებისა და დანადგარების განთავსება. ამ საძოვრებით, რაზეც კობა გაგნიძე მიუთითებს, ძირითადად ჭუბერის თემის მაცხოვრებლები სარგებლობენ, რასაც გარკვეული პერიოდი ვეღარ შეძლებენ. ამიტომ პროექტში მიწის შეძენისა და საარსებო საშუალებების აღდგენის გეგმა ამოცემული, სადაც საკომპენსაციო ღონისძიებებია გათვალისწინებული. ეს კომპენსაცია იქნება მათ, ასე ვთქვათ, მიეწოდებათ ნატურალური სახით, ასე ვთქვათ, იმ პროდუქტის სახით, რომელსაც ისინი გარკვეული 7 წლის განმავლობაში ვერ მიიღებენ. 7 წელში იგულისხმება, ანუ ძირითადი მშენებლობის პერიოდის 5 წელი და 2 წელი იმისთვის, რომ მიწა პირვანდელ მდგომარეობაში იყოს მოყვანილი და ჩაბარდეთ მათ. აქ იგულისხმება, აქაც მათ აქვს თავისუფალი არჩევანი, შეგვიძლია ჩვენ პროდუქტის სახით მივაწოდოთ ნატურალური სახით ეს პროდუქცია, იმისთვის რომ გამოყვებონ საქონელი, ან შეუძლიათ აირჩიონ მისი შესაბამისი ნაღდი ფული. ნატური თანაზღაურების არჩევის შემთხვევაში კომპანია იღებს ვალდებულებას, მოიძიოს შესაბამისი მომწოდებელი და უზრუნველყოს პროდუქტის ადგილზე მიწოდება. პროექტი ასევე იმ შენობა ნაგებობების შეფასებას და სანაცვლოდ ადგილობრივების სასარგებლოდ კომპენსაციას ითვალისწინებს, რაც ამ ტერიტორიაზეა განლაგებული და პროექტის მიზნებიდან გამომდინარე მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი აღარ იქნება. რაც შეეხება აქტივებს, როგორიც არის შენობა ნაგებობები, შესაბამისად შეფასებული იქნა ყველა დეტალი, მათ შორის მუშახელი იმისათვის, რომ ანალოგიური შენობა დღეს მოაწყო რა მასალა, რა რაოდენობის მუშახელი და ასე ვთქვათ, რა მატერიალური საშუალებები დაგჭირდებათ. შესაბამისად, ესეც ანაზღაურებული იქნება სრული ჩანაცვლებითი ღირებულებით. ნესკრა-ჰესი თავისი მასშტაბებიდან გამომდინარე, მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ საძოვრებთან მისასვლელ გზებსაც ცვლის. ამიტომ პროექტის ავტორებს ალტერნატიული მარშრუტები აქვთ დაგეგმილი. თუმცა გზა მხოლოდ საძოვართან ან კაშხალთან არ მიდის და ჰესის გავლენას მხოლოდ მდინარე ნესკრას ხეობაზე არ ახდენს. ამიტომ საქმის კურსის გადამღების ჯგუფის მომდევნო ლოკაცია მდინარე ნაკრას ხეობაა, გრუნტიანი და წინააღმდეგობრივი გზით მისასვლელი, სადაც ზღვარცოფი იშვიათი მოვლენა არ არის. ნაკრას თემის სოფლების წარმომადგენელი მესტიის მუნიციპალიტეტში გვიხსნის, რომ ნესკრა-ჰესის ინვესტორი ადგილობრივებს ამ პრობლემის მოგვარებას პირდება, რაზეც გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის საჯარო განხილვებზეც იყო საუბარი. გასულ წელს მოსახლეობის თხოვნით კომპანია ნესკრა-ჰიდრომ გარემოს დაცვის ეკოცენტრს დაუკვეთა ამ ზღვარცოფსაშიშ ხეობებზე კვლევების ჩატარება. გარემოს დაცვის ეკოცენტრმა ჩაატარა საველე სამეცნიერო სამუშაოები, რის საფუძველზეც დაიგეგმა გარემოს დაცვითი ეკოლოგიური და საინჟინრო სამუშაოები, რამაც ფაქტობრივად უნდა უზრუნველყოს ამ ხეობების მაქსიმალურად უსაფრთხოება და შესაბამისი პრევენციული ღონისძიებების ჩატარება, რაც გულისხმობს
პირველ რიგში ხეობის განპირთვა, სხვადასხვა დაპირნამცავი სამუშაოების მოწყობას ამ ხეობებზე. ამ ღვარცობს საშიში ზონის გადალახვის შემდეგ ვუახლოვდებით ადგილს, სადაც ჰესის მთელი კომპლექსი სასამუშავებლად ერთ-ერთი ძირითადი სამუშაო უნდა დაიწყოს. ჩამოვედით მდინარე ნაკრას ხეობაში, ჩვენ ახლა ზუსტად იმ ადგილზე ვართ, სადაც 12.5 კილომეტრის სიგრძის გვირაბი უნდა გაიჭრას. შესაბამისი სამუშაოებისთვის გარკვეული ადგილები აქ უკვე მონიშნულია. ეს გვირაბი საჭიროა იმისთვის, რომ მდინარე ნაკრადან წყალი მიეწოდოს ნესკრახესის მთავარ წყალსაცავს. წყლის უწყვეტი მიწოდებისთვის ამ ადგილზე აჩენდება დაახლოებით 9 მეტრის სიმაღლის კაშხალი, დაგუგდება წყალი, რომელიც გვირაბის დახმარებით ნესკრახესის მთავარ წყალსაცავს მიეწოდება. წყალსაცავი, გვირაბი მთაში, კაშხალი. ამ ობიექტების დანიშნულება იმ საჯარო განხილვებზე, რომელიც უკვე გაიმართა, პროექტის ავტორებმა არაერთხელ განმარტეს. ყველა შეხვედრა სოფლების გამგებლები ესწრებოდნენ, მათ შორის მესტიის გამგებლის წარმომადგენელი ჭუბერის ტერიტორიულ ერთეულში ნინო ვიბლიანი, რომელიც განმარტავს, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტთან დაკავშირებით ჭუბერის თემის სოფლებში კარდაკარის პრინციპით საინფორმაციო ბროშურები დარიგდა და ამ პროცესში მოსახლეობის მოლოდინებიც გამოიკვეთა. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოსთვის ეს 280 მეგავატიანი კაშხლის მშენებლობა მნიშვნელოვანია, მეტნაკლებად გაგებით მოეკიდა მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ამ კაშხლის მშენებლობას და მოლოდინი ინვესტორის მხრიდან გვაქვს ძალიან დიდი, რომ მოეწყობა ინფრასტრუქტურა, რაღაცა კეთილდღეობა, დააჩნდება სოფელს, გაჩნდება სამუშაო ადგილები და რა ვიცი, ბოლოს ამ არეულობის შემდეგ ნამდვილად კარგად მოწყობილი ყველანაირად სოფელი რო დაგვრჩეს, ესეთი მოლოდინები გვაქვს. იმედია შესრულებადი იქნება. მსგავსი იმედები ნაკრას ხეობაშიც აქვთ, სადაც როგორც როდამ გვარმიანი ამბობს, მოსახლეობის ინფორმირების მიზნით შეხვედრები პერიოდულად იმართება. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას მოსახლეობის ინფორმირების კუთხით, გახსნილია საინფორმაციო ცენტრები, ასევე დაგეგმილია მომავალში კიდევ შეხვედრები, რაც მაქსიმალურად უზრუნველყოფს მოსახლეობის სწორად და ობიექტურად ინფორმირებას. გარდა ამ გარემოზე ზემოქმედებისა ადგილობრივ მოსახლეობას აინტერესებს უკვე სოციალური თემები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში არის დასაქმების თემა. განსაკუთრებით ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს თემა არის ძალიან სენსიტიური და ძალიან მნიშვნელოვანი, ის გათვალისწინებით, რომ მოსახლეობას აქვს დიდი მოლოდინები ამ პროექტთან დაკავშირებით დასაქმების კუთხით. სოფელ ნაკრას მოსახლე ამ მოლოდინებს კამერის წინ კიდევ უფრო აზუსტებს. ამბობს, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს იცნობს და ნესკრახესის მშენებლობის შედეგებთან დაკავშირებით პესიმიზმის საფუძველი არ აქვს. ამ გესისგან ჩვენ ყველაფერს იკეთეს ველოდებით ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესებას, სოფლის კეთილმოწყობას, ახალგაზრდა მამაკაცების დასაქმებას პირველ რიგში, ვიცით რომ არ დავზარალდებით, ვიცით რომ იმდენად არ შეიცვლება ეკოლოგიური მდგომარეობა, არ გაუარესდება, რაც მეტი გესი იქნება, მეტი შემოსავალი არ იქნება. რა შემოსავალს მოუტანს ენერგეტიკული პროექტის განხორციელება ამ ხეობის მაცხოვრებლებს, ამის დათვლა ყველაზე საინტერესო 2021 წლისთვის იქნება, როცა ინვესტორს ობიექტის მშენებლობის დასრულება აქვს დაგეგმილი. მიმდინარე პერიოდში კი ჰესის გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის საჯარო განხილვები გაგრძელდება და სოფელ ჭუბერის საინფორმაციო ცენტრი ადგილობრივების ყურადღების ცენტრში დარჩება, ვისთვის გააზრებული, ვისთვის კი წასაკითხი, თაროებზე განლაგებული 10 ტომიანი დოკუმენტით. ეს ის თემა, რომელთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, არ ვიცი ახლა შემდეგ სტუმრებთან დაკავშირებით რადგან თემა რამდენადებს, მაგრამ ნესკრასთან დაკავშირებით ნამდვილად ბევრი ინფორმაციები გვაქვს თქვენთვის და კიდევ არაერთხელ შემოგთავაზებთ ამ პროცესის მიმდინარეობის საინფორმაციო და საინტერესო სიუჟეტებს. ახლა კი ვისაუბრებთ ოქროს ტალღა 2017-ზე, რომლის მოსამზადებელი ეტაპიც აქტიური ფაზაში არის. წლის საუკეთესო სიმღერის გამოსავლენად კონკურს რადიო ჰოლდინგი ფორტუნა 2013 წლიდან ატარებს. ჯერ კიდევ სიურპრიზები მონაწილეებს წელსაც წინ აქვს და ვეცდებით მათი ნაწილი ჩვენ სტუმრებს საქმიან დილაში ცოტათი გავამხელინოთ. მას პიძლობთ მაია მაზანაშვილს, რადიო ჰოლდინგ ფორტუნას მარკეტინგის სამსახურის უფროსს და თამარ სადრაძეს, ამავე ჰოლდინგის ფორტუნას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. ფორტუნას ლიდერშიპს არა მხოლოდ უყურებ ტელე პირველზე და ყველა სოციალურ ქსელში,
არამედ უსმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, აი ასე. მაგრამ იმხელა ფორტუნას ჰოლდინგი რო არ ვიცი, უკიდე განოხარ. ვერამდენიც წლებია გვანცა შემოგვერთება კიდე კანების დარადი. ლაღიძე თავისი ხმით მე მგონი გვანცას უბრალოდ იმდენად აქტიურად გაკაჩა მთელი ეს პერიოდი ქალების ნარატივთან დაკავშირებით, რომ ხმით მარტო აღარ ცნობენ, რაც ასევე ფორტუნას დამსახურებაა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ტრადიცია უკვე ეს ყველაფერი მე მაინტერესებს როდის გადაწყდა რომ ის ნამდვილად ყოფილიყო ტრადიცია და თქვენ საქმე არ გაკლიათ ყოველდღე და დარწმუნებული ვარ რომ ეს თემა არის თქვენი ბიზნეს ხედვის ნაწილი, მაგრამ მეორეს მხრივ ის რამდენიმე წელიწადია ტარდება და რატო ჩამოყალიბდა ტრადიციად? საინტერესო ბიზნესია? არა, როგორც ბიზნესი აი ამ ჭრილში ჩვენ არ განვიხილავთ ამ თემას. ეს არის 4 წლის წინ, როდესაც მენეჯმენტმა გადახედა აი ამდენი წლის ჩვენს სამუშაო ისტორიას, თქვა რომ იცით რა არის შოუ ბიზნესი, ეს არის ის ბიზნესი, ის სფერო, რომელიც ჩვენ მუდმივად ხელს უწყობთ მის განვითარებას, მათ პოპულარიზაციას. ამიტომ რაღაცნაირად პასუხისგებლობა იგრძნო კომპანიამ ამასთან დაკავშირებით, რომ რაღაც სტიმულაცია ჩაედო აი ამ ბიზნესის განვითარებაში, დამატებითი სტიმული მიეცა. შეიქმნა ესეთი ოქროს ტალღა პროექტი, რომელიც ითვალისწინებს წლის სიმღერის გამოვლენას. წლის სიმღერა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის мотиваცია ყველა შემსრულების, კომპოზიტორის თუ სტუდიის შექმნას განსაკუთრებული მუსიკა, განსაკუთრებული სიმღერა შექმნას, რომელიც აიღებს აი ამ მნიშვნელოვან თუ არა წელს, ანუ რამე განსხვავება ხომ არ არის გამარჯვებლების გამოვლენაში და ვინ არჩევს რა რომელი სიმღერა უნდა იყოს გამარჯვებული 2017 წლისათვის. ნუ დარწმუნებული რაღაც ეტაპზე ტრადიცია არსებობს, თქვა კრიტერიუმებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მაგრამ წელს თუ გვაქვს რამე სიახლეები და რა პრინციპით გამოვლინდებიან გამარჯვებლები? თავი პრინციპი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს 4 რადიოსადგური, 4 განსხვავებული ფორმატის რადიოსადგური და აქედან გამომდინარე ბუნებრივია არის ჟანრთა სხვადასხვაობა. ამიტომ მრავალფეროვნებით გამოირჩევა ჩვენი ოქროს ტალღა, ყოველ წელს გვაქვს განსხვავებული ბუნებრივია ნამუშევრები, იმიტომ რომ წლიდან წლამდე კიდევ და კიდევ უფრო იზრდება მონაწილეების რაოდენობა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში 125 ნამუშევართან გვაქვს საქმე, ყოველ წელს უფრო და უფრო იმატებს მათი რიცხვი და ბუნებრივია ეს ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანი ფაქტია. ანუ რეპი და ქალაქური სიმღერა შესაძლოა ერთმანეთის კონკურენტები აღმოჩნდნენ? ერთმანეთის კონკურენტები ვერ იქნებიან, იმიტომ რომ რეპს აქვს თავისი კატეგორია, ქალაქურს თავისი, ჯგუფს თავისი, ქალი მუსიკოსი უნდა გამოვლინდეს სწორედ ამ კატეგორიაში და წლის სიმღერა ეს არის ჩვენთვის მართლაც უმნიშვნელოვანესი. და ფაქტია ეს და რეიტინგებშიც ჩანს, რომ ფორტუნას არ აკლია რეიტინგი, პირველობა და ლიდერობა. რა როლს ასრულებს ოქროს ტალღა ჰოლდინგისთვის? მხოლოდ იმიჯია? საიმიჯო პროექტია და ბუნებრივია შოუ ბიზნესის გარეშე ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანი არის, რომ წლიდან წლამდე ძალიან ბევრი სიმღერა შეიქმნას. ეს პრემიერდება ჩვენთან გადაცემების მეშვეობით, ჩვენი ბაზისთვის არის უმნიშვნელოვანესი. რა თქმა უნდა, და ანალოგიურად ჩვენს გარეშე კარგი, ვაია, არის თუ არა მიღმა იმისა, რაც თათამბძანა ძალიან მნიშვნელოვანი ოქროს ტალღის თემაში ის, რომ თქვენ ტიპიურად სხვა სტიმულირებას უკეთებთ ხელოვნებას, ანუ ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ კი ბაზას იქნით და უამრავი სხვა რაღაცა, იციან და უნდა დაელოდონ ალბათ შემსრულებლები შემოქმედნი, იმიტომ რომ მათთვის რაღაცა ახალი ასპარეზი გაჩნდა სამოტივაციო თვალსაზრისით. მე სხვა დიდი სიამოვნებით შევხედავდი ამას. ალბათ იმიტომ რომ მე ყველაფერს ბიზნესის თვალით ვუყურებ, რომ ეს თქვენთვის ისეთვე საინტერესო ბიზნესი იყოს, როგორი წარმატებითაც ფორტუნა განვითარდა 4 რადიოსადგური და ბევრი სხვა მონათესავე ბიზნესი აქამდე, მაგრამ ოქროს ტალღა როდის იქნება კარგი ბიზნესი? ოქროს ტალღა უკვე პოზიციონირება საკმაოდ ძლიერი აქვს, ცნობადობა საკმაოდ ძლიერი აქვს. ეს არის უკვე ბრენდი. რეალურად ეს არის კომპანიის საკუთრება ბრენდი. გარდა ამისა, მთელ მსოფლიოში არის პრეცედენტი ესეთი, რომ ლიდერი კომპანიები ქმნიან ესეთ წლის სიმღერის გამოვლენ, ანუ შოუ ბიზნესის სტიმულაციას აკეთებს ლიდერი კომპანიები. ჩვენ ვართ ლიდერი, იცით, ხა 4 რადიოსადგურით პირველი 4 ხელს მოიცავს ბაზარზე, საკმაოდ დიდი პროცენტი გვიკავია, 56% ბაზრის წილი მსმენელებისა ჩვენ 4 რადიოსადგურზე მოდის. მთელი საქართველოს შოუ ბიზნესი აპრემიერებს და პრეზენტირებას აკეთებს თავიანთი შემოქმედებითი პროდუქტისას. ჩვენ
ჩვენ რადიო სადგურებზე არ ვიცი ყოველ შემთხვევისთვის დღეს ოქროს ტალღა ეს არის ბრენდი. ეს არის მთელი შემოქმედებითი ჯგუფის ნამუშევარი. თელთ გარდა იმისა, რომ შოუ ბიზნესის მოტივაციას ქმნის ბაზარზე, თქვენ არზეთ შიგნით კომპანიაში რა ხდება. ამდენი ადამიანი, 120 ადამიანი მთლიანად ჩართულია ამ პროცესებში. იწყება ეს 1 წლის წინ ამ პროცესების როგორც კი სრულდება ოქროს ტალღა ავტომატურად იწყება მომდევნო წელზე ახალი წლის შემდეგ ძალიან დიდ შრომას მოითხოვს და თქვენ კარგად გესმით, ბუნებრივია რა ხდება, როდესაც პროექტზე ებზადები, ამიტომ ის ენთუზიაზმი თუ არის, რაც აი ეს ყოველწლიურად უფრო იმატებს. ხო, აი ამ შემთხვევებში მithumetes ლევანდელი წელი ჩვენთვის უნიშნელოვანესია. წელს ფორტუნა 20 წლის ხდება, საიუბილეო წელია და კიდე უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდეთ ლევანდელ ოქროს ტალღას. ხო, პასუხისმგებლობა არ გაგვიყვება. კი, ნამდვილად. მომღერლების, შემსრულებლების, მუსიკოსების მონაწილეობის სტიმული რა არის ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ წინა წლებში იყო რამდენი შემთხვევაში ფულადი თანხით ვთქვათ დაჯილდოვება და ვიცი რომ ერთ-ერთი ნაწილი არის მსმენელების მიერ ხმის მიცემა ვებგვერდის საშუალებით. მხოლოდ ეს განსაზღვრავს გამარჯვებულს, ანუ მხოლოდ ეს განსაზღვრავს საჩუქარს შემსრულებლისთვის გარდანუი ტიტულისა, რომელიც თქვათ არსებობს. ანუ მხოლოდ ერთ ნომინაციაში შეეული არის ერთ-ერთი ნომინაცია, თუმცა ჩვენ ყავს რა თქმა უნდა მაღალკვალიფიციური და განსაკუთრებული ჟიური, ყოველწლიურად არის ცვალებადობა, იცვლებიან ჟიურის წევრები. სამწუხაროდ არ გვაქვს უფლება რომ 20 ივნისამდე დავასახელოთ მათი ვინაობა, თუმცა როდესაც ვასახელებთ მათ, ავტომატურად აპლოდისმენტები და ყველასთვის მართლაც უმნიშვნელოვანესი ადამიანი. ამისა დავამატებდი რომ წლის სიმღერის გამარჯვებულს გარდა იმისა რომ ეს წულაძის მიერ შექმნილი ეს ქანდაკება გადაეცემა ირაკლი წულაძე ქმნის ამ ქანდაკებას ტრადიციულად ამ ოქროს ტალღისთვის გარდა ამისა 5000 ლარის საჩუქარი გადაეცემა წლის სიმღერის ჩვენი კომპანიიდან უკვე კრიტერიუმებს შორის რაც ჟიურის დარწმუნებული რომ გარკვეულწილად ექნება თქვენთან კონსულტაციებით ჩამოყალიბებული არის თუ არა მოთხოვნადობა ამ სიმღერის თუ მისი მუსიკალური ღირებულება და შესრულება და ასე შემდეგ ფასდება ანუ ყველაფერი რაც შოუ ბიზნესისათვის არის ამ შემთხვევაში აუცილებელი თუ მხოლოდ მუსიკალური ნაწილი არის უდიდესი მნიშვნელობა აქვს რომ იყოს მოთხოვნადი ნამუშევარი და იყოს გამართული რა თქმა უნდა ტექსტუალურად იყოს ძალიან კარგ სტუდიაში ჩაწერილი ტექსტის ავტორს კომპოზიტორს მომღერალს ძალიან ბევრი უნდა ქონდეს ნამუშევარი ну სხვა შემთხვევაში თქვა კონკრეტულად ამ სიმღერაზე და ჟიური განსაზღვრავს ამას ჟიური რა თქმა უნდა საზღვრავს რომ ხარისხიანი უნდა იყოს პირველ რიგში სიმღერა ნამუშევარი უნდა იყოს ხარისხიანი და რა თქმა უნდა პოპულარობასაც და მოთხოვნილებასაც ამასთან დაკავშირებით ჟიურის მაინც თქვენ აძლევთ თქვენი ჰოლდინგი უკვე აძლევს გამზადებულ პლატფორმას თან მე 4 წელია ხო მე 4 წელია მაგრამ აია ჩემი კითხვა რა არის როგორ უკეთებს ოქროს ტალღა სტიმულირებას მთლად დამწყებს რომელიც საკბილო ხდება იმ ჟიურისა რომელსაც თქვენ 20-ში გამოაცხადებთ და ექნება თუ არა მაგ დებიუტანტებს რაიმე განგრძობითი მხარდაჭერა ფორტუნათი ანუ ეს შეიძლება იყოს თქვა ერთჯერადი თანხა ახსენეთ თქვენ გამარჯვებულისთვის 5000 თუ 2000 ხო მაგრამ დებიუტანტს რომელსაც სხვა ტიპის მხარდაჭერა სჭირდება რაიმე სტიმულირებას აპირებს თქვენი დიახ დიდი მადლობა ამ კითხვისთვის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს კომპანიას ამასთან დაკავშირებით ყველა ის დებიუტანტი რომელიც შემოდის ბაზარზე ანუ შოუ ბიზნესის ბაზარზე ესე ვთქვათ ქმნის სიმღერას ჩვენი კომპანია რადიო ჰოლდინგი ფორტუნა ხელს უწყობს მათ განვითარებას. პირველ რიგში ეხმარება კონსულტაციის გაცემაში. მეორე გვაქვს გადაცემა სპეციალური დებიუტი, რომელიც კვირაში ერთხელ არის და ეძლევა შანსი, რომ გახდეს პოპულარული, იმუშაოს უკვე საკუთარი თავის განვითარებაზე, ტრიალებს ეს სიმღერები მერე უკვე რადიოს ეთერში, პოპულარიზება. რა თქმა უნდა, ფორტუნა პლუსი. კი, რა თქმა უნდა, ეს ფორტუნა პლუსია უკვე. და რაც მთავარია, ჩვენ გვაქვს სტუდია, რომლითაც დავიგულისო. შორის ნომინანტებშიც არის. არის ნომინანტები ნახე. და რაც მთავარია ჩვენი სტუდიით ვემსახურებით დამწყებ მუსიკოსებს და ვცდილობთ რომ შევქმნათ პროდუქტი რომელიც რა თქმა უნდა შემდეგ უკვე პოპულარული გახდება. ამიტომ ყველა მხრივ ვუწყობთ ხელს რომ ისინი განვითარდნენ და გახდნენ წარმატებულები. ჩვენი ერთ-ერთი მიმართულებაც სწორედ ეს არის რადიო. საეტაპო შემდეგი და უნდა დავასრულოთ არის რა 20 ივნისი როცა გამოაცხადებთ ჟიურის ფინალი. როდესაც გაიმართება დაჯილდოება. ჟიურის წევრები როდის გვეცოდით? 20-ში. მანამდე არა. დაჯილდოების დღეს.
20 ივნის ეს გაიმართება დაჯილდოების ცერემონიალი და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გარდა ჟიურის წევრებს, აი ამ ხელა შრომისთვის, რომელსაც გვერდზე უდგას შოუ-ბიზნესის განვითარებისთვის მნიშვნელოვან როლს ასრულებს, გარდა ამისა მთელ კომპანიის შემოქმედებით ჯგუფს, ჩვენს გენერალურ დირექტორს, რომელიც ამას საფუძველი ჩაუყარა, აი ამ დიდ წამოწყებას, მთელს კომპანიას და პირველ თქვენ ასევე აი ამ ხელშეწყობისთვის ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ყველა ჩამოთვალა უკვე მისმა მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელმა. თავად მას მადლობა სტუმრობისთვის გულისხმობ მაია მაზანაშვილს და მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყო თამარ სადრაძე, ჩვენთვის თათა სადრაძე, მისი ახლობლებისთვის და მეგობრებისთვის, მოკითხვები კვანცალაღიძეს, რომელიც უკვე ჩემია და შესაბამისად თათა ჯერჯერობით არის რადიო ფორტუნას საზოგადოებასთან ურთიერთობის ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ტრადიციად იქცა, რომ TV პირველი ყოველთვის გვაშუქებს განსაკუთრებით 20 ივნის არ ვიცი. გელით ჩვენთან. ამერიკის ოსკარზე მეტად გასაიდუმლოებული თემა ალბათ აიხსნება და კიდევ მოგვეცემა საშუალება რომ ამ თემაზე მინიმუმ და ანაოპიაშვილმა ვისაუბროთ. ნახოთ რა შედეგებით დასრულდება ალბათ 2021-ში. მე შევარჩი სიმღერა, რომელსაც რეკლამის დროს მოგესმენინებ. ხო, უკვე დაახლოებით მივხვდი რა არის. სიმღერას ჰქვია ერთი პოსტი Facebook-ზე, რაღაცა ეს. ხო, კაი. გავიდეთ რეკლამაზე, მე მაინტერესებს ამ სიმღერის მოსმენა, ამასობაში მაიას და თათას გავაცილებთ. მალე დაგიბრუნდებით დარჩით დაგვიყვეს. მილიარდერ ბიზნესმენ უორენ ბაფეტთან სადილობა გაიაბდა. ცნობმა პირმა სპეციალურ აუქციონზე, რომელზეც უორენ ბაფეტთან სადილობა იყო გამოტანილი, $2,680,000 გადაიხადა. ეს გასული წლის მაჩვენებელს დაახლოებით 800,000-ით ჩამორჩება. გასულ წელს ბიზნესმენთან სადილი $3,450,000 გაიყიდა. სადილი ბაფეტის პირობების მიხედვით ჩაივლის ცხადია. ერთადერთი თემა, რისი განხილვაც შეხვედრაზე აკრძალულია, ბიზნესმენის სამომავლო საინვესტიციო გეგმებია, როგორც თავად ბაფეტი აცხადებს, ის მსგავსი ტიპის სადილებზე კითხვებს უამრავ თემაზე იღებს და როგორც წესი აუქციონის გამარჯვებულები ბაფეტთან სტეიქჰაუს Smith & Wollensky-ში ნიუ-იორკში სადილობენ, თუმცა დაფიქსირებულია შემთხვევა, როცა სადილი სხვა ადგილას გამართულა. გიორგი, შენ წარმოიდგინე, რომ ლარში უორენ ბაფეტთან სადილობა რა შეიძლება გამოსულიყო? პრინციპში დავთვალე და პასუხსაც გაგცემ. $6,460,140 ეს ის გაიაფებული სადილი. ასე რომ წინა წლებთან შედარებით გაუფასურებული ლარის ამბავი თუ იცის, რატომ გაიაფდა მასთან სადილობა და სადილობის დროს ურთიერთობა ბაფეტი გაიგებს $800,000, ანუ დაახლოებით 2 მილიონი ლარით იაფს იხდიან. ახლა შეიძლება ითქვას ლარში რომ დავითვალოთ ეს ყველაფერი. ჩვენ უნდა გავაკეთოთ რაღაც დონეზე შედარებითი ალბათ ერთგვარად შედარებით სახალისო ბლოკის გამოვა თუ ლარში გადაყვანილ სადილობას თუ ლანჩს სადილს უორენ ბაფეტთან ამ შემთხვევაში რა გამოვიდა $6,460,140. აი რა კეთდება საქართველოში ან სახელმწიფო ბიუჯეტს რა ტიპის ხარჯები აქვს გათვალისწინებული არასთან გავაკეთოთ მაგალითად შედარებითი ანალიზი რამდენი მუქთახორა არის მთავრობაში რომელთაც მაგალითად ფანგვის დეტექტორი არის საკმაოდ აქტიურად დაკავებული და არ ჩვენ მოვაკლებთ ყურადღებას ჩვენი ეთერებიდან იმიტომ რომ გადასახადის უფლებებს არ იცავენ ის ადამიანები ვინც საჭიროა ისინი მარტო იმ დროს იცავენ როცა საჭიროა და სულ მალე დადგება დრო რომ გადასახადის გადამხდელთა უფლებების დამცველების საქმიან საგმინონზე და მათ პერსონიფიცირებაზეც ვილაპარაკოთ რის შესავალიც მე ამ კვირის დასაწყისში უკვე გავაკეთე თუმცა მანამდე მოусმინოთ ანა ლაპიაშვილს ქალბატონი მოდაბატონება რომელიც სულ რამდენიმე წამში საინტერესო ბიზნეს სიახლეები აქვს მოთვის მომზადებული, თუმცა ამ ბიზნეს სიახლეებში არ არის იმ სტეიკის ანგარიში, რომელიც სწორედ ამ სადილის შემდეგ ალბათ ჩეკზე რომელიმე მათგანს მიართოს, ვინ გადაიხადა სადილის აფასური, ესეც უცნობია სავარაუდოდ მასპინძელმა, რომელმაც 6 მილიონზე მეტი ლარი დახარჯა იმისთვის, რომ ბაფეტთან ერთად ესადილა. მოკლედ, საინტერესო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ბრუნდებით რამდენიმე წამში ეთერში.
მტკიცედ ვურჩევთ ხელისუფლებას არ შეეხონ კონსტიტუციის 94 მუხლს. ამასთან დაკავშირებით საქმის კურს საერთაშორისო სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელმა განუცხადა. ფადი ასლის თქმით, კონსტიტუციიდან იმ მუხლის ამოღებით, რომელიც რეფერენდუმის გარეშე გადასახადების ზრდას კრძალავს, საქართველოს კონკურენტუნარიანობა მცირდება. განცხადებები კონსტიტუციის 94 მუხლთან დაკავშირებით საერთაშორისო სავაჭრო პალატასთან ერთად გუშინ 11-მა ბიზნეს ასოციაციამ გააკეთა. ამ თემაზე საქმიანი დილის ეთერის მომდევნო ნაწილში კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ უკვე სტუმრებთან ერთად. უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვასთან დაკავშირებით პერსონალური პოზიცია მაქვს და ეს არ არის სავაჭრო სამრეწველო პალატის აზრი. ჩემი აზრით, საქართველო არ არის სასოფლო სამეურნეო ქვეყანა. აქ ბევრი სხვადასხვა მიკროკლიმატია. ამ მიმართულებით საერთაშორისო ინვესტიციები ძალიან დაბალია, სხვა მიმართულებით განხორციელებულ ინვესტიციებთან შედარებით. თუ არ ვწდები, პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მხოლოდ 0.7% მოდის სოფლის მეურნეობაზე. ვფიქრობ, თუ მსგავსი ცვლილებები შევა, ეს შეამცირებს ფასებს მიწაზე. ეს კი უშუალოდ იმოქმედებს საქართველოს მოქალაქეების ჯიბეზე. ამასთან ბანკები შეზღუდავენ ფერმერებისთვის სესხების გაცემას, რამდენადაც ხშირად ისინი უზრუნველყოფაში სწორედ მიწებს დებენ. ბანკები კი საქართველოში ძირითადად უცხოური კაპიტალით არიან შექმნილი. ამერიკის სავაჭრო პალატა უცხოელებზე მიწის მიყიდვასთან დაკავშირებულ საკონსტიტუციო ჩანაწერსაც მკვეთრად ეწინააღმდეგება. პალატის ხელმძღვანელმა მაიკლ ქაუგილმა განაცხადა, რომ ბევრი წევრია მათთან, რომელიც ფლობენ მიწას საქართველოში სრულად ან ნაწილობრივ და ამიტომ ისინი საკუთარ საომავლო ინვესტიციებს შეაჩერებენ, თუკი ეს ისე მოხდება, როგორც მთავრობამ დაანონსა. განცხადებები მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით საერთაშორისო სავაჭრო სამრეწველო პალატამ და მწარმოებელთა ასოციაციამ გააკეთეს. ანაკლიის სპორტის მშენებლობის ნებერთვის მოსაპოვებლად გარემოზე ზემოქმედების შესახებ ანგარიში მომზადებულია. როიალ ჰასკონინგის მიერ შექმნილ გარემოზე ზემოქმედების ანგარიში გაანალიზებულია ანაკლიის ნავსადგურის განვითარების პირველი ფაზის სამუშაოები და გარემოზე მათი მცირე საშუალო თუ ძლიერი გავლენა. სწორედ ამ ანგარიშზეა დამოკიდებული გარემოზე ზემოქმედების ნებერთვის და მშენებლობის ნებერთვის მიღებაც. პროექტის პირველი ფაზის დროს მოხდა ნავსადგურის განვითარება, რომელიც წელიწადში დაახლოებით 8 მილიონ ტონა საკონტეინერო ტვირთს მომსახურება. ასევე ცნობილია, რომ ნავსადგურის განვითარების პირველი ფაზა დაახლოებით 100 ჰექტარს დაფარავს. პორტის მშენებლობა კი ნოემბრის შუა რიცხვებში უნდა დაიწყოს. აჭარის მთავრობა ჩაქვში უძრავ ქონებას ყიდის და დაახლოებით 10230 კვადრატული მეტრი მიწის ფართი ნაკვეთი 30%-იანი ფასდაკლებით სხვისდება. საწყისი ფასი კი 1.493.100 ლარია, ბიჯი 30.000 ლარიანი. ქონების მყიდველმა საპრივატიზებო საფასური 12 თვეში უნდა დაფაროს, თუმცა სხვა პირობებიც უნდა შეასრულოს. ეს პირობები კი ასე გამოიყურება: 6 თვეში ადგილზე სამშენებლო სარემონტო სამუშაოები უნდა დაიწყოს და 36 თვეში უკვე საკერვალო ფაბრიკა გაიხსნას. პროექტი 200-ზე მეტი მოქალაქის დასაქმებას და 60 თვის ვადაში არანაკლებ 5 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებას მოიცავს. პირობა მათ შორის უმთავრესი არის სამკერვალო ფაბრიკის ამოქმედებიდან არანაკლებ 10 წლის განმავლობაში პორტფელის დასაქმებულთა რაოდენობის შენარჩუნება. მცხეთის მუნიციპალიტეტს ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მეფრინველეობის ფერმა შეემატა. ფერმა ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა, მალხაზ ჯაჭვაძეს ეკუთვნის და კაპიტალურად 20,000 ფრთა მეხორცული ქათამის გაზრდას გეგმავს. საწარმოში ამჟამად 10 ადამიანია დასაქმებული, პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე იგეგმება. საწარმო 2017 წლიდან მოქმედებს და ბაზარსაც ითვისებს და მასში ჯამურად 280,000 ამერიკულ დოლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 140,000 ამერიკული დოლარი შეღავათიანი აგროკრედიტი იყო, ხოლო 140,000 ამერიკულ დოლარამდე ბენეფიციარის საკუთარი ინვესტიცია. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით 2016 წელს საწვავ საფუხი მასალების შეძენის ხარჯის მუხლიდან წინა წელთან შედარებით 7.879.000 ლარით ნაკლების ხარჯს აფიქსირებს და 53.495.000 ლარს შეადგენს. ამასთან დაკავშირებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოხსენებაშია მითითებული, რომელიც საქართველოს 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წლიურ ანგარიშს ეხება, თუმცა იქვე აღნიშნულია, რომ რეალური ხარჯი შედარებით მეტია. ისიც საყურადღებოა, რომ მუხლი
არასრულად ასახავს მიზნობრიობით გახარჯული სახსრების მთლიან ოდენობას, რამდენადაც გარკვეული საბიუჯეტო ორგანიზაციების შემთხვევაში ადგილი აქვს საწვავის ხარჯების გაწევას, სუბსიდირების სხვა დანარჩენი ხარჯის მუხლიდანაც. თუმცა რადგან ხაზინის მონაცემებში გაცალკევებულად არ არის წარმოდგენილი ამ მუხლიდან გაწეული ხარჯები, ვერ ხერხდება ჯამურად წლის განმავლობაში საწვავზე მიმართული საბიუჯეტო სახსრების ოდენობის დადგენა. ისიც საყურადღებოა, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციების ფარგლებში ზოგიერთ ავტომანქანაზე არ ხდება საწვავის ლიმიტების განსაზღვრა, რაც ართულებს უწყების მიერ ავტომობილების საწვავით უზრუნველყოფისათვის საჭირო ხარჯების დაგეგმვას. აღნიშნულია მოხსენებაში. ერთ-ერთ უმსხვილეს სატვირთო გადამზიდავს MNG კარგოს არაბეთის გაერთიანებული საემიროების კომპანია მირაქერ კარგო ყიდულობს ინფორმაცია თურქეთის ანტიმონოპოლიურმა კომიტეტმა გაავრცელა გარიგების ღირებულება უცნობი რჩება. სწორია მხოლოდ ის, რომ თურქული კომპანია 100%-იან წილს გაყიდის, შესაბამისი ხელშეკრულება კი უახლოეს დღეებში უნდა გაფორმდეს. MNG კარგო 2003 წლიდან არის ბაზარზე და თურქეთში 800-ზე მეტი ფილიალი აქვს. კომპანიის ტვირთები კი მსოფლიოს 220 ქვეყანაში გადაიზიდება. ეს ბიზნესი ახლებების უკვე მეორე ნაწილი იყო და ახლა ვალუტის კურსს გავეცნოთ. 6 ძირითად საერთაშორისო ვალუტასთან დაკავშირებით მოგეცვით ინფორმაციას. გირვანქა სტერლინგის კურსმა გუშინ აიწია, მას შემდეგ რაც გამოქვეყნდა მონაცემები, რომელმაც აჩვენა, რომ გაერთიანებული სამეფოების წლიურმა ინფლაციამ გასულ თვეში 4 წლის რეკორდი მოხსნა, ანუ უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე ამას Bank of England ელოდა. მიუხედავად ამისა, მოელიან, რომ ინგლისში არსებული საპროცენტო განაკვეთები შენარჩუნდება, რამდენად სწორია ეს ვარაუდი უკვე ჩაბაც უნდა გახდეს ცნობილი. ერთი გირვანქა სტერლინგი კი 1 ცენტით ძვირი ღირს, ვიდრე ეს წინა დღეს იყო დოლარი და 27.9 ცენტი. ამასობაში დოლარი ცოტაოდ გაუფასურდა კიდეც ფედერალური სარეზერვო ბანკის შეხვედრის დასრულების მოლოდინში, რომელიც დღეს უნდა დასრულდეს. მოსალოდნელია, რომ ცენტრალური ბანკი საპროცენტო განაკვეთებს მაღლა აწევს და ეს უკვე წელს მეორედ. ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 12 ცენტს ოდნავ აჭარბებს. იენის მიმართ დოლარის არაფერი ცვლილება არ უბრძუნია, განსაკუთრებით და 1 დოლარი კვლავ 110 იენი ღირს. სამაგეროდ განსაკუთრებით არის გაუფასურებული კანადური დოლარის მიმართ, რომელიც სიძვრის 2 თვის რეკორდს ხსნის. კანადური დოლარის გაძვრება ამერიკული დოლარის მიმართ განაპირობა თავის მხრივ კანადის ბანკის განაცხადმა, რომ საპროცენტო განაკვეთებს დაბლა შეინარჩუნებს, რადგან ეკონომიკას დასჭირდება. რაც შეეხება ბიტკოინს, 3000 დოლარიანი რეკორდის დამყარების შემდეგ ის გაიაფთა და დაახლოებით 2735 დოლარიან ნიშნულზეა. ისევე ანალოგიური შედეგები აქვს ეთერიუმსაც, ორშაბათს რეკორდული 419 დოლარი დააფიქსირა, შემდეგ კი უკვე 379 დოლარამდე დაეშვა. ეს საკორექციო ფასია და სავარაუდო პროგნოზი მის ზრდას გვიჩვენებს, თუმცა ვნახოთ როგორ იქნება კვირის ბოლომდე კრიპტოვალუტების პრინციპში პოზიციები. ახლა კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ ამის პროგნოზს, იმისათვის რომ კარგად დაგვიგმოთ დღე და მომდევნო 2 დღეს, 3 დღეს პროგნოზს ერთიანად გავეცნობით სელ დეველოპმენტის დახმარებით.
Golden Tagartis საინტერესო ანალიტიკით და ერთგვარად შოურუმით ბრუნდებით, მე მიყვარს ეს ბექგრაუნდი ჩემს უკან, როცა არის ხოლმე ძირითადად ესე მთხოვა სამშაბათს და ოთხშაბათს, დღეს ოთხშაბათია და შესაბამისად ნინო პოპოვას დღეა, რახან ნინო პოპოვას დღეა, შესაბამისად საუბრობთ ტურიზმზე და ენერგეტიკაზე ან მონაცვლეობით, დღეს გვაქვს გამორჩეული ბედნიერება, რომ ორივეზე ვისაუბრებთ, თუმცა უფრო მეტ დეტალიზაციას ცხადია გავაკეთებთ ენერგეტიკასთან დაკავშირებით, რადგან ტურიზმზე საკმაოდ კარგი შესავალი გაკეთდა და Golden Tagartis ხელმძღვანელი ცოტა შარიქაძე ჩვენთან სტუმრობისას გასულ კვირაში კარგად დაანონსა ის აუთლუკები, რაც რეალურად საინვესტიციო ბანკმა დაიწყო, ის გამოქვეყნებაც საინვესტიციო ბანკმა დაიწყო. Მოკლედ, ვიწყებთ ტურიზმის და საქართველოს ზამთრის კურორტებზე ვიზიტორების რაოდენობამ. Როგორც ანალიტიკიდან და შესაბამისად სტატისტიკიდან ჩანს, ისტორიულ მაქსიმუმს აღწევს. კომპანია Redco არც მეტი, არც ნაკლები გუდაურის განვითარებაში 150 მილიონი დოლარის ინვესტირებას გეკმაოს. Აქტიურ ფაზაშია ბაკურიანის განვითარებას, რომელთა სადაც უკაცრავად ვიზიტორების რაოდენობა 115,000 გადააჭარბა. ნინო შესავალი ჯეროვანი გავაკეთე. დილამშვიდობის. მოდი დავიწყოთ თვითონ როგორც აღნიშნეთ ტურიზმის თემით და რა განაპირობებს ესეთ დრამატულ ზრდას ვიზიტორებისა, განსაკუთრებით ზამთრის კურორტებზე? დიახ, მოდით ზამთრის კურორტებით დავიწყოთ, რადგან სამთა კურორტების განვითარების კომპანიამ გამოაქვეყნა წლიური შეჯამება, ანუ სეზონის შეჯამება და უკვე გვაქვს 2016 წლის სეზონის საბოლოო ციფრები. რეკორდული წელი იყო, 400,000 ვიზიტორს გადააჭარბა საქართველოს სამთა კურორტებზე ვიზიტორების რაოდენობამ. აქედან რა თქმა უნდა წამყვანი კვლავ გუდაური არის, სადაც ქონდა 37%-იანი ზრდა წელიწადთან. ბაკურიანშიც ძალიან კარგი მაჩვენებელი არის. ბაკურიანში როგორც უკვე ახსენე, 115,000-ზე მეტი ვიზიტორი იყო წელს, რაც 24.6%-ით არის გასულ წელზე მეტი. ასევე არის დიდი პოტენციალი სვანეთის და აჭარის კურორტებზე, უფრო სვანეთს გამოვყოფთი, სადაც თეთრნული და ჰაწვალი უკვე ორივე კურორტი წელს ფუნქციონირებდა დეკემბრიდან. თეთრნულს ეწვია 9,000 სტუმარზე მეტი იყო თეთრნულში წელს. ჰაწვალში კი 7,300 ვიზიტორი გასტუმრა წელს. არ არის ცოტა. ასევე არის გოდერძი, როგორც მოგესალმებით, გოდერძის კურორტი. გოდერძის კურორტზე არ გვაქვს დადებითი მაჩვენებელი წელს, იყო შემცირება, 34.3%-ით შემცირდა ვიზიტორთა რაოდენობა 4,500 ვიზიტორამდე. აქ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც რჩება, არის ინფრასტრუქტურა, მოგეხსენებათ, თითქმის არ არის განთავსების ობიექტები გოდერძზე და შესაბამისად ნაკლებად მიმზიდველი არის ეს კურორტი სხვებთან შედარებით. ისიც არის, რომ ადგილმდებარეობით არ არის ისეთი ხელსაყრელი, როგორც თუნდაც გუდაური, სადაც რუსი ტურისტები ძალიან ადვილად ჩამოდიან, აეროპორტთანაც ახლოს არის, გოდერძი კი აქ მხრივ ნაკლებად მიმზიდველია. თუმცა ინვესტორებმა შენიშნეს ეს დანაკლისი სასტუმროების გოდერძში და არის განვითარების საკმაოდ დიდი გეგმები. მეტრო ატლასმა განაცხადა, რომ მეტრო Sky Tower-ის აშენებას აპირებს 2018 წლის ბოლომდე და ასევე ალიანს ჯგუფი აპირებს რამადა რეზორტის 100-ოთახიანი სასტუმროს გახსნას, ასევე გოდერძის კურორტზე. ასე რომ ეს დანაკლისი სასტუმრო ოთახების რაც დღესდღეობით სახეზეა, უახლოეს მომავალში გამოსწორდება. თუმცა თვითონ კურორტი რამდენად შეძლებს კონკურენციაში შესვლას გუდაურ სვანეთთან, მაგას დრო გვაჩვენებს. კარგი, თვითონ თბილისისაც არ აკლია. ინვესტორები და რეალურად რასაც ჩვენ უყურებთ, საკმაოდ სერიოზულად არის ამ მხრივაც მატება. 5 თვის მონაცემების საბოლოოდ ნინო დაიდო, ძალიან მოკლედ ამასთან დაკავშირებით, რომ გადავიდეთ ენერგეტიკის თემაზე თუ შეიძლება. დიახ, 5 თვის მონაცემებს შევაჭრებთ, იმიტომ რომ მაისის მონაცემები დაახლოებით იგივენაირი იყო, რაც გასული თვეები, ანუ გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა ტურისტების, ანუ იმ ვიზიტორების, ვინც 24 საათზე მეტს დაყობს ქვეყანაში. ჯამურად 5 თვეში 9.7%-ით არის ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილი და 2.33 მილიონ ვიზიტორს მიაღწია. აქედან ტურისტების რაოდენობა, როგორც ვახსენე, არის გაზრდილი მნიშვნელოვნად 25%-იანი ზრდა გვაქვს პირველ 5 თვეში და თუ გასულ წელს ტურისტები, ანუ ეს 24 საათზე მეტი ხანი ვინც ჩერდება, მათი რაოდენობა თუ ჯამურ ვიზიტორებში 37% შეადგენდა, წელს უკვე 42%-ზე არის ასული ეს მაჩვენებელი. ეს როგორც ბევრჯერ აღნიშნეთ, ძალიან დადებით დინამიკაა და იმედი გვაქვს, რომ ასე გაგრძელდება. რაც შეეხება ქვეყნების მიხედვით ჩაშლას, გვაქვს, ანუ საუბრობთ ხოლმე ზრდაზე მეზობელი ქვეყნებიდან, გარდა თურქეთისა, თურქეთიდან კვლავ შემცირება არის,
და ჯამურად პირველ 5 თვეში თითქმის 18%-ით შემცირდა ვიზიტორების რაოდენობა. სომხეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი კი როგორც გასულ თვეებში ასევე იზრდება მაისშიც. აქ ერთი რამინა გამოვყვა, ჯამურად როგორც 5 თვეში გვაქვს 9.7%-იანი ზრდა ვიზიტორებში. აქედან 5.4%-ული პუნქტი არის სხვა ქვეყნები, ანუ სხვა რასაც ვეძახით, არა ეს 5 ძირითადი არა ჩამოთვლილი ქვეყნები, რაც არის ძალიან რეალურად კი გვაქვს ესეთი დინამიკა, რომ 82% ვიზიტორების არის წამყვანი 4 ქვეყნიდან, მაგრამ ამავდროულად ზრდის დიდი ნაწილი, ანუ ზრდის ნახევარზე მეტი მოდის დანარჩენ ქვეყნებზე. იქაც იზრდება ამის თქმა. ევროპული ქვეყნები ძირითადად ვერ ვიტყოდი, არის ევროპული ქვეყნებიდანაც ზრდა, მაგრამ ირანი, ისრაელი, ანუ მაგ ქვეყნებიდან უფრო დიდი რაოდენობით ხალხი მოდის, შესაბამისად პროცენტულად მათი წილი უფრო მეტია, მაგრამ ევროპის ქვეყნებიდან გვაქვს 20-25%-იანი ზრდა. მეორადი ბაზები, სტატისტიკურად თორე არც ერთ შემთხვევაში ზუსტად ისევე მნიშვნელოვანია. მეორადი კი არა, მნიშვნელობით ბევრად ჯობია. გაცილებით, იმიტომ რომ ის სტაბილურად ბევრად ჯობია. ისიც იზრდება, ხო, ანალოგიურად, ხო, ანუ იმის მატებაც არის, ხო, ანუ მეორადი ეგრეთ წოდებული ის, ანუ დარჩენილი მეორადი ქვეყნების მნიშვნელოვანი ზრდაა. ოკეი. კარგი. მე მგონი ტურისტთან დაკავშირებით მეც ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ქონდა ეს ყველაფერი შეჯამებული წინა პერიოდშიც, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია რაც ხდება ელექტროენერგიასთან დაკავშირებით, სადაც განახდა როგორც მონაცემები, ასევე საკმაოდ საინტერესო ჩაშლა გააკეთა თქვენმა ჯგუფმა, ანალიტიკოსებმა, მთლიანად ბაზრის მიმოხილვისა და აქ არ არის მხოლოდ მოხმარებაზე საუბარი ამათ შორის სავალიდო ფონზე ბევრ დეტალზე კარგი გითხრა მოკლედ ასპარეზს და მე უკვე მე ჩაგიკითხები რამდენიმე თემა ძალიან. დიახ, ელექტროენერგიის კუთხით ისე 4 თვის მონაცემებზე ავისაუბროთ, იმიტომ რომ როგორც მოგახსენებათ აპრილი არის ბოლო თვე, როდესაც არის მნიშვნელოვანი იმპორტი, მაისიდან უკვე იწყება ელექტროენერგიის ექსპორტი. პირველი 4 თვის განმავლობაში, როგორც უკვე ბევრჯერ ვისაუბრეთ, ჰქონდა ენერგოდეფიციტი, რაც ერთის მხრივ განპირობებული იყო ენგურ-ჰესის შეჩერებით რამდენიმე დღით, რომ მომხდარიყო დათვალიერება და ასევე ჰქონდა საკმაოდ ცუდი ჰიდროლოგიური წელი. შესაბამისად ჰქონდა ჰიდროგენერაცია, რომელიც იყო უფრო ნაკლები, 15.6%-ით შემცირებული იყო ჯამურად ჰიდროგენერაცია, მოხმარება კი გაზრდილი არის 9%-ით პირველ 20 თვეში. ეს ენერგოდეფიციტი უნდა შევსებულიყო ან იმპორტით, ან თბოგენერაციით. პირველი 4 თვის მონაცემებს რომ უყურებთ, თბოგენერაცია არის იმ დონეზე, რა დონეზეც იყო დაგეგმილი. შესაბამისად შევსება მოხდა იმპორტით. ეს დიდწილად არის ეკონომიკური გადაწყვეტილება, ანუ უფრო იაფიჯდებოდა იმპორტით შევსება ამ დანაკლისის ვიდრე თბოგენერაციით. ანუ თუ შევხედავთ თბოგენერაციის ტარიფებს, ეს მერყეობს სადღაც 4.1 ცენტიდან 5.9-მდე. ანუ მესამე მეოთხე ბლოკების ტარიფი არის 5.9 ცენტი. მაშინ, როდესაც იმპორტის საშუალო შეწონილი ფასი იყო 4.1 ცენტი. შესაბამისად, უფრო ლოგიკური იყო, რომ იმპორტით დაკმაყოფილებულიყო ეს დანაკლისი ვიდრე თბოგენერაციით. ასევე ის მომენტიც არის, რომ იმპორტის, ასე ვთქვათ, იმპორტით მიწოდება, იმპორტის ხაზში გასვლა არის უფრო ადვილი ვიდრე თბოგენერაციით და ეგეც უწყობდა ხელს. თუმცა ეს არ იქნებოდა გადამწყვეტი ფაქტორი, რომ არა ეკონომიკურად უფრო მიზანშეწონილობა იმპორტით შევსებით დანაკლისის. ანუ გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში იყო სრულად გამართლებული. გამართლებული იყო ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება. აქ დავამატებ იმას, რომ საუბრობთ იმპორტის ზრდაზე, მაგალითად წელს პირველ 4 თვეში ჰქონდა 138%-იანი ზრდა გასულ წელთან შედარებით. თუმცა ეს ეს ციფრი რო გვესმის ცოტა საკანგაშოდ ჟღერს ეს ციფრი და რეალურად უნდა ვისაუბროთ წლიურ ჭრილში, როგორ რა წილი ეჭირება იმპორტს ჯამურ მიწოდებაში. მოხდა პირველი 4 თვის მონაცემებით განახლება 2017 წლის პროგნოზის და მოსალოდნელი არის, რომ 2017 წლის ბოლოს კიდევ იმ დამატებითი იმპორტით, რაც წლის დარჩენილი თვეები იქნება შემოტანილი, ჯამურად 12.9% იქნება. იქაც იმპორტი, ხო, ნინო? ნაწილი იმპორტი კიდე არის დარჩენილი წლის მეორე ნახევარზეც იქნება იმპორტი. ხო, ამას სრულად ამ მოხმარებას, ანუ ხო? გაზრდილ მოხმარებას, ანუ კარგი არის ის, რომ გაზრდილი მოხმარება ზოგადად ეკონომიკური აქტივობის არამაჩვენებელია, ასე რომ გაზრდილი მოხმარება დადებითია და ამ პროგნოზის მიხედვითაც ავდივართ დაახლოებით 13%-ზე იმპორტის წილი, რაც არ არის საკანგაშო მაჩვენებელი გასაგებია, რომ გასულ წელთან შედარებით უფრო მაღალია, მაგრამ ამას ძალიან გასაგები მიზეზები ჰქონდა, რაც ასე ვთქვათ ერთჯერად მიზეზებად აღიქმება. თუ რაღაცა სწავლიან მომხმარება მოვალ წელს და შესაბამისად არ არის ეს საკანგაშო. მე სასწაულს არ ველოდები. ბევრი ხესის გახსნას ველი, კიდევ ბევრი პროექტის დაწყებას ველი, დაახლოებით 28 პროექტამდე მუშაობ, რამდენადაც მე მოხს ინფორმაცია და იმედი მოხს, რომ ეს ყველაფერი არ დააგდებს, ასე ვთქვათ, ტემპს, მიუხედავად იმისა, რომ
სავალუტო ფონდი მთლად ბედნიერი არ იყო იმ გადაწყვეტილებებით, რასაც საქართველოს მთავრობა ენერგეტიკის სამინისტრო აკეთებდა გარანტირებულ შესყიდვასთან დაკავშირებით და ეხლა მარტო მემორანდუმების ამარავართ მთავრობაში. თუმცა ამ ეტაპზე მე მგონი ეს ტემპი დააგდო შედარებით, ასე ვთქვათ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ინტერესი მაინც შენარჩუნებულია. და ჩვენი ჰიდრორესურსების რამდენი პროცენტი? 70% მგონი კიდე 70 ხა 80 იყო. წლების განმავლობაში ასათვისებელი 80 იყო როგორც წესიდან. კი ბატონო. კარგი. ნინო, რაიმე იმედი მაქვს ვარ გამოგჭრ ჩვენი ხარ რაიმე იმიდან ენერგეტიკიდან. მგონი არა. მიმოვიცა. ნინო პაპავა, ცხადია. დავუწყოთ ლაკონურად. ძალიან საინტერესოთ. ყოველთვის ასეამონოა გალტენტაგართან და მის წარმომადგენლებთან საუბარი. დღესოთ შაბათ-დღეს ვსტუმრობდა ნინო პაპავა, რომელიც არის საინვესტიციო კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი. მადლობა მას. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე გავალთ და შემდგომ უკვე ნინო ზამბახიძეს საკმაოდ საინტერესო რუბრიკა, როგორც ყოველთვის საინტერესო ასევე და ჩვენი ძველი სტუმარი, ძველი რესპონდენტი საინტერესო თემებით. რამდენიმე წუთი დაგვაუგოთ. ივნისი ლეგენდარული ქართველი მსახიობი ქალის ნატო ვაჩნაძის დაბადების და ასევე გარდაცვალების დღეა. 1920-30-იან წლებში ქართველი კინომსახიობი საბჭოთა ეკრანის მეგავარსკვლავი გახდა. ფილმების ჩვენება ნატო ვაჩნაძის მონაწილეობით კინოთეატრებში სრული ანშლაგით მიმდინარეობდა. თავის გარეგნობისა და არტისტულობის წყალობით მსახიობი ქართული კინოს ლეგენდად იქცა. ნატო იმ დროის ძალიან ცნობილმა რეჟისორმა ამო ბეკ ნაზაროვმა აღმოაჩინა. მომავალი მსახიობის ფოტოსურათი მან რუსთაველის გამზირზე, შიხმანის ფოტოატელიეს ვიტრინაში შეამჩნია. დიდხნიანი ძებნის შემდეგ გოგონას გურჯაანში მიაკვლია და კინოს სინჯებში მონაწილეობა შესთავაზა. თავიდან ნატო უარს ამბობდა მსახიობობაზე, თუმცა საბოლოოდ რეჟისორმა შეძლო მისი თანხმობის მოპოვება და პირველი როლი ნატო ვაჩნაძემ არსენა ყაჩაღში შეასრულა. 1885 წლის 14 ივნის 20 წლის მასწავლებელმა ბერნად სიგრანდმა პირველად ამერიკის ისტორიაში მოაწყო დროშის აღმართვის საზეიმო ღონისძიება. ეს ფრედონიასთან ახლოს მდებარე პატარა ქალაქში მოხდა. ამავე დღეს, ოღონდ უკვე 1894 წელს ნიუ-იორკის გუბერნატორმა გასცა განკარგულება ყველა საზოგადოებრივი დაწესებულების ფასადზე გამოეფინათ სახელმწიფოს სიმბოლო და მოქალაქეებს დროშის აღმართვის ცერემონიაში მონაწილეობისკენ მოუწოდა. მალევე დაფუძნდა ამერიკის დროშის ასოციაცია, რომელიც ცდილობდა ზეიმის საერთო ნაციონალურ დღესასწაულად ექცია. 1916 წელს კი პრეზიდენტმა ვუდრო ვილსონმა 14 ივნისი ოფიციალურად გამოაცხადა ამერიკის დროშის დღედ. 1979 წლის 14 ივნის მსოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ჩოგბურთელი ქალი შტეფი გრაფი დაიბადა. სპორტსმენს მოგებული აქვს დიდი სლემის 4 ტურნირი. ქალ ჩოგბურთელთა შორის ერთადერთია, რომელმაც 1 წლის განმავლობაში გაიმარჯვა ოლიმპიურ თამაშებსა და დიდი სლემის ყველა ტურნირზე. 7-ჯერ გახდა უიმბლდონის ტურნირის და 6-ჯერ ლორან გაროს გამარჯვებული. 5-ჯერ მოიპოვა ამერიკის შეერთებული შტატების ღია პირველობის ჩემპიონის ტიტული. საქმიანი დილას ნინო ზამბახიძე გააგრძელებს საინტერესო ეთერი გულდება წინ საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ და ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითმა ინსტიტუტმა ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ემპარტის პროგრამის ფარგლებში ქერის მხარდაჭერით შექმნეს საერთო პროდუქტი ანალიტიკა, რომელიც მოემსახურება ფასების საბაზრო დინამიკის ანალიზს. აი ამ ერთწლიანობაში ჩატეულ პროექტზე უკვე დეტალურად ნინო და მისი სტუმარი საუბრობენ. რატი კოჭლომაზაშვილს საისეთის აგრარული პოლიტიკის კვლევითი ცენტრის უფროს მკვლევარს მასპინძლობს დღეს ის ნინო დილამშვიდობის მოგესალმებით და გისმენთ. დილამშვიდობისა ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ეთერი გვექნება, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც საგანმანათლებლო ინსტიტუტი რეალურად ხედავს, რა ხდება სოფლის მეურნეობაში, ალბათ ძალიან საინტერესოა, რატო იღებს შემდეგ უკვე გადაწყვეტილებებს. ამიტომ მე სტუმრობ რატის, მე და რატი წლები არის, ესე ვთქვათ, თანამშრომლობთ. რატი სანამ გადავალთ აისეტის ანალიტიკაზე, მოდი მოკლე ექსკურსი გავაკეთოთ, რა ხდება სოფლის მეურნეობაში საგანმანათლებლო კუთხით. ანუ რა გამოწვევებია და რატომ მივიდა თუნდაც აისეტი იმ გადაწყვეტილებამდე, რომ რეალურად დაედო საკუთარი ანალიტიკა, მაშინ როდესაც ქვეყანაში არსებობს საქსტატი, არსებობს სხვადასხვა საინფორმაციო წყაროები, საიდანაც ფერმერებმა შეიძლება ინფორმაცია რიგ შემთხვევაში მოიძიონ ან ვერ მოიძიონ.
და რა იყო ამ გადაწყვეტილების მიზეზი გარდა იმისა, რომ ეს პროექტი ემპარდის ფარგლებში ხორციელდებოდა ჩვენთან ერთად. თუმცა ამას ბევრი თქვენი, ესე ვთქვათ, წინასწარი კვლევა ახლავს თან, რატომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მოკლე ექსკურსი გავაკეთოთ, რა ხდება სოფლის მეურნეობაში თქვენი გადმოსახედიდან. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ტელემაყურებელს და გილოცავ პირველ რიგში დაბადების დღეს და მინდა რომ სულ წარმატებული იყო და წინსვლა ცხოვრებაში. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას და კითხვას, ვიცით რომ ერთ-ერთი ნომერ პირველი გამოწვევა ეს არის ცოდნა. სოფლის მეურნეობაში ეს 25 წელი, ასე ვთქვათ, დაუკარგეთ პრინციპში და გამოვიდა ის, რომ დღეს გვაქვს ძალიან დიდი ჩავარდნა. იგივე დღეს რაც გამოწვევებიც არის, იგივე მსოფლიოში რა გამოცდილებაც არის, აი თითოეული და თითზე ჩამოსათვლელია, რაც არსებობს საქართველოში იგივე გადმოტანილი. იმიტომ რომ მივდივართ იქამდე, რომ არ არის თანამედროვე ტექნოლოგიები და არ გვაქვს ცოდნა მაინც და მაინც. ჩვენ რატომ მივედით აქამდე და რა არის ჩვენი მიზანი თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, კი ერთ-ერთი მთავარი არის წარმოება, რაც საჭიროა სოფლის მეურნეობაში და ვიცოდეთ ცოდნა, როგორ ვაწარმოოთ ესა თუ ის პროდუქტი, მაგრამ მეორე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის საბაზრო რისკების დაზღვევა, როგორც ამას ხშირად ეძახიან, ანუ ვიცოდეთ ბაზარი. შენ ხშირად ამბობ, რომ შენ ყავს ფერმერები, იგივე 3000 წევრი, რომელიც არიან ბიზნესზე ორიენტირებული, რაც არის ძალიან კარგი ფორმულირება იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნესზე ორიენტირებულმა ფერმერმა უნდა იცოდეს ბაზარი. იგივე, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას რა აწარმოოს. შემდეგ უკვე როგორ გაყიდოს, სად გაყიდოს, რამდენად გაყიდოს. აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია იგივე საბაზრო ფასების ცოდნა და სწორედ მივედით იქამდე, რომ ეს იყო საჭირო ქვეყანაში. რატი, ესეთი შეკითხვა მაქვს შენთან. იქამდე სანამ ეს, ვთქვათ, ბაზა შეიქმნებოდა, იმიტომ რომ ახლა დღეს არის საშუალება, რომ ყოველი კვირისთვის წლის ფასის ჭრილში ფერმერი დაინტერესებულმა ფერმერმა ეს ინფორმაცია თუნდაც ჩვენთან თქვენთან მოიძიოს. მანამდე რა ხდებოდა? ანუ სად ვიყავით? ბრმად ვაკეთებდით ყველაფერს და არ ვიცოდით ფასები როგორი იყო, იმიტომ რომ ყველა რეგიონს თავისი განსხვავებული ფასი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად საუბრობთ, რომ აგრარული ბაზრები არეგულირებენ ყოველდღიურ ფასს, ხო? მაგრამ რო შეხედავ, მაინც განსხვავებული ფასებია. როგორ ხელმძღვანელობდნენ მაშინ აქამდე, თუ სად პოულობდნენ ამ ინფორმაციას? ფაქტიურად არ არსებობდა ამის წყარო, ან იგებდნენ, ასე ვთქვათ, თავიანთი გამოცდილებიდან გამომდინარე, ჰქონდათ ეს ცოდნა და გამოცდილება და რაღაც, ასე ვთქვათ, პრინციპში მინდობილები იყვნენ ბაზარს და იმ შემთხვევაში როდესაც გაიტანდნენ ბაზარზე, რა ფასიც იქნებოდა, იმას მიიღებდნენ, ანუ არანაირად არ აკეთებდნენ იგივე დაგეგმას წინასწარ, როდის გაეტანათ ბაზარზე და რა ფასს მიიღებდნენ ამისათვის. ამდენად ძალიან მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი, ასე ვთქვათ, მთავარი მხარდამჭერია სოფლის მეურნეობის სამინისტრო, იგივე ევროკავშირთან დაახლოების კუთხით, ვიცით, რომ ევროკავშირის ქვეყნებში ეს აპრობირებული მეთოდია, როდესაც ფასებს აკვირდება იგივე სახელმწიფო და შესაბამისად აწვდის ფერმერებს ამ ინფორმაციას, ამიტომ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამაზე ფიქრი და ემპარდის პროექტის ფარგლებში შენ კარგად აღნიშნე, რომ ქონდა ეს, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული, გაგვეკეთა და ამ მიმართულებით გვემუშავა, სწორედ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აღმოჩნდა, რომელიც გავდა უკვე ნაბიჯებს ამ მიმართულებით, ამიტომ მოხდა ძალიან კარგი თანამშრომლობა ამ კუთხით და მათი წარმომადგენლები, იგივე თითოეულ მუნიციპალიტეტში ექსტენსიის ცენტრის წარმომადგენლები, როგორც ხშირად ეძახიან, აგროვებენ ამ ფასებს, შემდეგ უკვე ის FAO-სა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ შემუშავებულ ბაზაზე ხდება სპეციალურად შეყვანა, საიდანაც უკვე ჩვენ გვაქვს მემორანდუმი, რის მიხედვითაც ჩვენ უკვე ვამუშავებთ ამ მონაცემებს და შესაბამისად ვაწარმოებთ სხვადასხვა პროდუქტებს, რასაც GFA ისეთ ანალიტიკა მოიცავს. რატი, რა მინდა კითხო? პაუზა უნდა გავაკეთო ხოლმე ვარიანტში. ის არელის, ის სურპრიზებშია. ხალხო და ბატონებო. გარდა იმისა, რომ უბრალოდ ჩვენი კოლეგა არის, ჩვენი მეგობარია, პარტნიორია, ჩვენ გამორჩეული ადამიანია. და მე მიმაჩნია, რომ იმ ადამიანებს შორის არის, რომელსაც ქვეყანა განსაკუთრებულად უნდა გაუფრთხილდეს. ბევრი სუბიექტივიზმი მოლაპარაკებს, მაგრამ ტელევიზია არის რაღაც სხვა ობიექტური პლატფორმა არის და ამით დაუსრულებლად შემიძლია ნინო ზამბახიძეზე ვისაუბრო და მაგარი ბედნიერი ვარ, რომ მის დაბადების დღე დაემთხვა 4 შაბათ დღეს, ანუ მის რუბრიკას. ამიტომ ჩემს მეგობარს, ჩვენს თანაწამყვანს, ჩვენს კოლეგას ნინო ზამბახიძეს, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელს, რომელმაც თვისებრივად სხვაგან აიყვანა საერთოდ ეს თემა, რასაც ქვია ფერმერები, ზოგადად სოფლის მეურნეობა, უძღვება
საოცარი პუნქტუალობით და ერთგულებით თავის რუბრიკას და არის უბრალოდ გამორჩეული პროფესიონალი და უმაგრესი მეგობარი. მე მას ულოცავ დაბადების დღეს და დარწმუნებული ვარ, მთელი დღის განმავლობაში მისი ტელეფონი საქმიანი დილის გადამკილი არ გაჩერდება და ყველას მოგეცემათ საშუალება მიულოცოთ ნინო ზამახიძის დაბადების დღე. ყველაზე საინტერესო იყო შენი რეაქცია, როცა არც ერთი მილოცვა არ მეგიღია პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ ამ სიურპრიზს ველოდებოდით. ძალიან დიდ ბედნიერებას გისურვებ, მადლობა რომ ხარ ჩვენი თანაწამყვანი და ასეთ საინტერესო თემებს გვიზიარებ საქმიან დილას ყოველ ოთხშაბათს. კიდევ ერთხელ გილოცავ და ბედნიერებას გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა, მართლა სიურპრიზი იყო. ჩავთვალე რომ დრო არ გქონდათ, იმიტომ რომ ძალიან მალე ჩავერთე ეთერში. ალბათ ამ ემოციით ძალიან გამიჭირდება ფასებზე და ანალიტიკაზე საუბარი, თუმცა უკვე ჩემი ახალი პროფესია, მიუხედავად ესეთი დადებითი ემოციისა, მაინც მაიძულებს რომ სოფლის მეურნეობაზე და იმაზე, რაც სერიოზული გამოწვევა არის სოფლის მეურნეობისთვის, გავაგრძელო ჩემი საუბარი უკვე ყვავილებთან ერთად. რატი, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. ძალიან ბევრი კვლევა გაქვთ დადებული. ძალიან ბევრ, ესე ვთქვათ, დარგს და სფეროს შეეხეთ. დღეს ვსაუბრობთ იმაზე, რომ მიუხედავად მილიარდიანი ინვესტიციისა MშՊ-ში ზრდა არის ნოლი. საუბრობთ იმაზე, რომ სოფლის მეურნეობა, რომელიც ხელისუფლების პრიორიტეტი იყო, თითქოს წინ არ მიდის. იქიდან გამომდინარე, რომ ეს შეიძლება იყოს უბრალოდ გარკვეული პროცესი, რო გჭირდებოდეს წლები, რომ ამის ესე ვთქვათ შედეგი მოვიმკათ, ან შეიძლება ეს იყოს ინფორმაციის არანაკლებობა, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ვამბობთ, რომ სტატისტიკა შეიძლება მხოლოდ რაღაცა გარკვეული პერიოდის ინფორმაცია გქონდეს. თქვენ როგორ ხედავთ? მიუხედავად აი ამდენი ძალისხმევისა, დღეს გლეხები ვაქციეთ ფერმერებად, ბიზნესზე ორიენტირებული ბევრი ადამიანი არსებობს. ბევრი პროექტით ისარგებლეს, ახალი სახეები არიან და თქვენ აკეთებთ აი ყოველ თვიურად სხვადასხვა სექტორის კვლევას. რა ხდება თქვენი გადმოსახედიდან მითხარით? მოგლე ძალიან კომპლექსური კითხვაა, მაგრამ ძალიან საინტერესო, ალბათ დაუსრულებლად შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ სწორად აღნიშნე, რომ გასულ წელს იგივე რეალური ზრდა ფაქტიურად არ ჰქონდა სოფლის მეურნეობაში, მიუხედავად იმისა, რა პროექტების ხორციელდება სახელმწიფოს თუ არა სახელმწიფოს მხრიდან. შესაბამისად პრობლემა, რამდენიმე ფუნდამენტური პრობლემა შეიძლება ჩამოვთვალოთ. ერთ-ერთი შევეხეთ ეს იყო ცოდნა, მთლიანად ეს იქნება საბაზრო მიმართულებით თუ წარმოების მიმართულებით. მეორე ეს არის მიწის საკითხი, რომელიც ფაქტიურად ვერადავერ დავარეგულეთ, მთელი მისი კომპონენტებით იქნება ეს უბრალოდ რეგისტრაცია თუ მფლობელობა თუ ასე შემდეგ. არ ვიცი, შეგვიძლია ეს ასე ვთქვათ ჩამონათვალე ძალიან გავაგრძელოთ, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის, დღეს უნდა ჩავხაროთ ასე ვთქვათ საფუძვლები, თანამედროვე საფუძვლები, ანუ რა, ფული კი არ უნდა დავხარჯოთ იმისათვის, რათა მოკლევადიანი შედეგი მივიღოთ სიტყვაზე რაღაცა. დავხარჯოთ სიტყვაზე ვაუჩერებში და ამით რაღაცა ერთი წელი შეიძლება გაიხსნას. მიხარი არ მოეთაზრზევათ, რომ სუბსიდია არ არის კარგი. კი ბატონო, სუბსიდია არ არის კარგი, იმ დღესაც ჰქონდა შეხვედრა იგივე პარლამენტში და ყურძნის სუბსიდია ისევ დევს და კიდევ ამაზეც, რომ არ არის ეს სწორი სიგნალი ფერმერებისათვის და ნელა-ნელა უნდა გამოვიდეთ ასე ვთქვათ პროგრამებიდან და სტრატეგიიდან და უნდა ჩავდოთ ასე ვთქვათ ინვესტიცია, მით უმეტეს, როდესაც ეს შეზღუდული რესურსია და ჩვენი ფულია, ხალხის ფული, იქითკენ რომ ხვალდასეგ ეს სექტორი გახდეს ასე ვთქვათ თვით კმარი და მოიტანოს შედეგი და მოგებაზე გავუდგეს. რატი, კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა, რა სხვაობაა თქვენს ანალიტიკას შორის და საქსტატის მონაცემებს შორის, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ხშირად ფერმერებს უთქვათ, რომ ჩვენთვის ვერ ვიგებთ, როდესაც დიაგრამები არის წარმოდგენილი, ცოტა გაურკვეველია, როგორ უნდა გავარკვიოთ. მე ვიცი, რომ გაუმჯობესეთ და ერთობლივი ძალიან კარგი პროდუქტი შეიქმნა, მაგრამ რა სხვაობაა? ანუ თქვენ გააკეთეთ ინფოგრაფიკა, თქვენ გაქვთ სხვადასხვა ეს ვთქვათ ტენდენციები წარმოჩენილი. რა სხვაობა არის? ანუ რატო განსხვავდება ფერმერისთვის? იქნებ ესე ჩამოყალიბდა. კი ბატონო, მოდი GFA-ის ანალიტიკას ჩავშალოთ. ეს მოიცავს სამ პროდუქტს, როგორ თქვით, ერთი არის აგრინდექსი, ორი სიტყვით ვიტყვი, ეს აერთიანებს, ასე ვთქვათ, FAO-ს მიერ შემუშავებულ კვების პროდუქტების ინდექსის მსგავსია, ანუ 4 სხვადასხვა კომპონენტს, სხვადასხვა კვების პროდუქტების მიმართულებით აერთიანებს, რაც გვეუბნება, რომ აკვირდება სოფლის მეურნეობაში, ანუ აგრარულ პროდუქტების ფასებს.
ამის ძირითადი პლუსი არის, რომ ისევ და ისევ გამეორდები, რომ სოფსმენობის სამინისტრო აგროვებს ამ ფასებს ყველა მუნიციპალიტეტში, ანუ საქსტატის შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ზონაზე ასეთი რამ არ მოიპოვება. მეორე, რაც მნიშვნელოვანია, ყოველკვირეულია, რაც ასევე საქსტატს იგივე ყოველთვიური აქვს ეს მონაცემები. მესამე, საქსტატი ხედავს ზოგადად, ასე ვთქვათ, სამხმარებლო კალათას უყურებს და მცირედით, ასე ვთქვათ, აანალიზებს იგივე სოფსმენობის პროდუქტებს, მოგეხსენებათ სამხმარებლო კალათაში ძალიან ფართო სპექტრია პროდუქტების. შესაბამისად, ეს პლუსები აქვს, რასაც ვაკეთებთ და პლუს ანალიტიკაში და ანალიზში ვამბობთ, რომ თუ რა მოხდა იგივე გასულ კვირას, რატო შეიცვალა ამა თუ იმ პროდუქტის ფასი და რა იყო მიზეზი, ანუ მიზეზებზე ვსაუბრობთ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია ქონდეს ფერმერებს, რომ ასე ვთქვათ, დაგეგმონ თავიანთი წარმოება თუ ასე ვთქვათ, გასაღება თავიანთი პროდუქცია. მეორე მნიშვნელოვანი ეს არის ინფოგრაფიკა, რაც უკვე კონკრეტულად, ასე ვთქვათ, ღირებულებათა ჯაჭვს უყურებს, სიტყვაზე ქონდა თხილი, ქონდა რძის პროდუქტები, ქონდა თაფლი და ასე შემდეგ. სადაც უკვე მთლიანად ბაზრის ანალიზს ვაკეთებთ ფაქტიურად, დაწყებული იგივე ვინ არიან წარმოებლები, ვინ არიან ძირითადი მომხმარებლები, ანუ ექსპორტი, იმპორტი, რა ფასებია იგივე სიტყვაზე ევროკავშირში, რაც ასე მნიშვნელოვანია და მიდის ამაზე საუბარი, რომ იქნებ როგორმე შევიდეთ ამ ბაზარზე და რა განსხვავებებია ისევე საქართველოსთან ფასებს შორის. იგივე და რა შეგვიძლია გავიტანოთ, რა არ შეგვიძლია გავიტანოთ. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს უფრო დეტალური ინფორმაციას აძლევს სიტყვაზე ფერმერს, რომელიც აწარმოებს თხილს, რომ იცოდეს ბაზრის შესახებ რა ხდება, რომ შესაბამისად დაგეგმოს და მიიღოს თავისი გადაწყვეტილებები. მესამე ეს არის, რაც მნიშვნელოვანია, რასაც GFA უშუალოდ თავისი, ასე ვთქვათ, კოლ-ცენტრით ახორციელებს, ეს არის ფასები, ასე მეტ პროდუქცია ყოველკვირეული. შესაბამისად, თქვენი წევრები ვეკავენ თქვენთან GFA-ში, საქართველოს ფერმერთა ასოციაციაში, საიდანაც იღებენ უკვე ყოველკვირეულად მუნიციპალიტეტის დონეზე უნდათ თუ რეგიონის დონეზე რა ფასი იყო სიტყვაზე გასულ კვირას თელავში, მაგალითად პომიდორის ფასი. ამდენად ეს, ასე ვთქვათ, შეიძლება არ არის სრული სპექტრი, მაგრამ ნელა-ნელა უნდა მივაჩიოთ ფერმერები და ეს არის მნიშვნელოვანი. და არა მარტო ფერმერები, ეს საინტერესოა ასევე ბიზნესმენებისთვის, რომლებიც ჩართული არიან ამ სფეროში და რომელსაც აინტერესებს, ან ხვალ უნდათ რომ გახდნენ, ასე ვთქვათ, ამ სფეროს წარმომადგენლები, იქნება ეს წარმოება თუ გასაღების კომპონენტი. დრატი და ბოლო შეკითხვა, როდესაც პროექტი დამთავრდება, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ როდესაც დონორის მიერ დაფინანსებული პროექტი მთავრდება, რაღაცებიც მთავრდება. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩემი ძალიან დიდი სურვილია, რომ ეს არ დასრულდეს, პირიქით, ჩვენ ეხლა ვიწყებთ ფეხის ადგმული ნაბიჯების, ესე ვთქვათ, უფრო სწრაფად სვლას. როგორ აპირებთ გაგრძელებას? აი და იქნება თუ არა ეს გრძელვადიანი პროდუქტი, რომელიც თქვენ შექმნით და ვფიქრობ, რომ არაერთ ძალიან ასე ვთქვათ, დამწყებ ფერმერს ხელი შეუწყო, თუნდაც აი ამ ფასების ხელმისაწვდომობამ და სრული ჯაჭვის ანალიზმა, რომელიც ძალიან მარტივ ენაზეა გადმოცემული. ნამდვილად ეს იყო 4-წლიანი პროექტი, მოგეხსენებათ, ემბარდი წელს მთავრდება, ანუ ის ფაზა, რომელშიც ჩვენ ვართ ჩართულები, შესაბამისად, უკვე ასე ვთქვათ, კარგი პლატფორმაა შექმნილი, იმისათვის, რათა გავაგრძელოთ მომავალში მუშაობა, რა თქმა უნდა, გავაგრძელოთ, ჩვენ ამაზე ბევრი გვისაუბრია და, არ ჩამოგართმევ ექსკლუზივს, როდესაც გვექნება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ახალი პროდუქტები, ამის ალბათ ამაზეც ვისაუბრებ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კიდევ და კიდევ დაეხმარება იგივე აგრარულ სექტორში მოღვაწე ადამიანებს, რომ მეტი გაიგონ და შესაბამისად მეტი სარგებელი მიიღონ, რაც კიდევ და კიდევ დიდ პრობლემად რჩება დღეს საქართველოს სოფლის-მეურნეობაში. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი. ანა, შოთა, კოლეგებო, არ ვიცი ხა როგორ გამომივიდა გადართვა. ჩემი საქმიანი დილა, მეგონი უფრო ემოციური დილა არის. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროდუქტი შევქმენით, იქიდან გამომდინარე, რომ ვნახეთ რა გამოწვევები იყო და შემდეგ ვეცადეთ ამ თითოეულ გამოწვევაზე ნაბიჯ-ნაბიჯ გაგვეცა პასუხი. აქვე გამოვიყენებ ჩვენ ეთერს და აქვე ვიტყვი, რომ შემდეგ 4 შაბათს ვერ გავალთ ეთერში, რადგან მივდივარ საქართველოდან, თუმცა ძალიან კარგი გოგოს, ასე ვთქვათ, წარმოჩენას ვაპირებ და ამიტომ 3 შაბათს გადმოინაცვლებს ჩემი 4 შაბათი, იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიქნები საქართველოში 4 შაბათს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ესეთი ემოციისთვის. დილიდან საქმიანად და ემოციურად რო იწყებ, ვფიქრობ, რომ მთელი დღე კარგი იქნება. მიხარია, რომ დრო და ჟამი მასზე გავლენას არ ახდენს და კიდევ ერთხელ ულუცა ნინო ზამბახიძეს დაბადების დღეს
მადლობა რატი კოჭლამაზიშვილს, რომელიც ცენტრს ხელმძღვანელობს აისეთში აგრარული პოლიტიკის კვლევისა. ყოველთვის საინტერესოა მისი როგორც მკვლევარის, მისი როგორც ექსპერტის მოსაზრებები და კიდევ ერთხელ მადლობა ნინოს, რომ გვაძლევს საშუალებას ხშირად ვესაუბროთ საქმიანი დილის ეთერში რატი კოჭლამაზიშვილს და მის მსგავს რესპონდენტებს. ნინოს წარმატებებს უსურვებ, დარწმუნებული ვარ, რომ ეს მას რამდენიმე წლის დასჭირდება საკუთარი მობილური აპარატის დატკევა. კარგი, ჩვენ ამასობაში არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მაუწყებლობთ TV პირველზე, ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ეს ის ასე ვთქვათ პლატფორმებია, რომლის საშუალებითაც თქვენ გაქვთ საშუალება ყველა ჩვენ ბიზნეს გადაცემას ადევნოთ თვალყური გარდა სოციალური ქსელებისა. მოდი გავიდეთ რეკლამაზე, შემოსავლები სჭირდება ყველას, TV პირველსაც და ჩვენს, შესაბამისად სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ალბათ. მენად განვაგრძობ დილას რეკლამის შემდეგ 14 ივნისიანი დღევანდელი დღეებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა და რა თქმა უნდა ამ თემასაც აუცილებლად ვეხმაურებით. სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით ზეგთელავში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების ფორუმის მასპინძლობას ითავებს ეს ქალაქი, სადაც რეგიონში მოქმედი მცირე და საშუალო საწარმოს ხელმძღვანელები სამუშაოს მაძიებელ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ვაკანსიებს შესთავაზებენ და მათ საწარმოში დასაქმებისათვის სტაჟირების პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობასაც მისცემენ. მისთვის არის ეს ფორუმი და რა შესაძლებლობას იძლევა თავად სამუშაოს მაძიებელთათვის ეს პროგრამა. ამაზე ვისაუბრებთ დილიდან მარი ბეზარაშვილს, სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების დეპარტამენტის ხელმძღვანელს და დავით ნანობაშვილს, შეშემო პირთა მხარდაჭერითი საქმიანობის დასაქმების კოორდინატორს მასპინძლობთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ჯერ თავად პარასკევის პროექტზე ვისაუბროთ. ვისთვის იქნება ეს განკუთვნილი დაახლოებით რა მასშტაბზეა საუბარი და რამდენი ვაკანსია არის თუ იცით წინასწარ შემოთავაზებული მეწარმეების მხრიდან. მოგესალმებით თქვენ და თქვენ მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხით დაინტერესებისთვის და თქვენ უკვე არაერთხელ გვიწევთ საერთოდ დასაქმების ხელშეწყობის სერვისებზე სასაუბროთ თქვენ ეთერში. ჩვენი დეპარტამენტის ერთ-ერთი მიმართულება ზუსტად დასაქმების ფორუმების ორგანიზება და ამ მხრივ არ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარებაა ჩვენთვის უცხო. ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ როგორც საჯარო ასე კერძო სტრუქტურასთან. ზუსტად ამისი მაგალითია ის ფორუმიც, რომელიც ზეგ თელავში გაიმართება. ეს ხდება ჩვენი და განათლების განვითარების ფონდთან ერთად ერთობლივი ორგანიზებით. ის ფონდი ფინანსდება თვითონ ევროკავშირის მიერ. მეორე წელია ერთად ვატარებთ უშუალოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციუმში ჩართვის და დახმარების ხელშეწყობა ხდება მათი სამუშაო ადგილებზე ადაპტირების უზრუნველყოფა აი ამ ფორუმების საშუალებით და ერთობლივი ფორუმი უკვე მერვეა. ჩვენ მოვიცავით ამით მთელი საქართველო ჩატარდა ქუთაისში, ბათუმში, თბილისში, თელავში, შარშან და წელს. დაახლოებით როგორი შედეგები გვაქვს? რამდენი დასაქმებულია, რამდენი ჯერ ისე ვაკანტური ადგილი, რომელიც შესაბამის თქვათ კანდიდატურას ელოდება აი ამ ფორუმების შემდეგ. ამ ფორუმებზე რამდენი ადგილი იყო გამოცხადებული? მე მინდა გითხრათ რომ დასაქმება უკვე ხდება ფაქტიურად აქტიურად, იმიტომ რომ იქ დამსაქმებლები მოდიან ამ განწყობით და მზად არიან თავიანთი სოციალური პასუხისმგებლობაც აიღოთ და იციან ვისთვის არის ეს ვაკანსიები განკუთვნილი. ამის შესახებ უფრო დეტალურად შემდეგ დავითი გესაუბრებათ, ვინაიდან ამ მიმართულების ხელმძღვანელია, თუმცა მინდა გითხრათ რომ გასულ წელს 58 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დასაქმება მოვახერხეთ გრძელვადიანი დასაქმებით. ეხლა თელავს რაც შეეხება, უკვე 25 დამსაქმებელია დარეგისტრირებული აქტიური ვაკანსიები, თითოეულს აქვს რამოდენიმე პოზიცია და შესაბამისად იმედს ვიტოვებთ, რომ არანაკლებ 25 ადამიანი მაინც ეს სულ მინიმუმი. ნამდვილად ძალიან ეფექტურია ეს პროგრამა, ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ ამ კატეგორიის ადამიანების ადაპტირებას და სოციუმში ჩართვას, სწორედ ამას ემსახურება ის არაჩვეულებრივი პროგრამები, რომელსაც სოციალური მომსახურების სააგენტო და ჩვენი დეპარტამენტი ახორციელებს კერძოდ. ეს გახლავთ გარდა ამ ფორუმების ორგანიზებისა. სხვა თემებზე აუცილებლად გადავთ, მოდი ჯერ ფორუმების თემა მოვწოდოთ. რამდენად აუცილებელი არის ესეთი ფორუმების არსებობა იმისათვის, რომ დასაქმება იყოს შესაძლებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის. სტატისტიკა პრინციპში ცუდი
არ არის, როდესაც იყო წლები, როდესაც ნულზე იყო საუბარი, 50-ზე მეტი ადამიანი გრძელვადიან დასაქმებული, ნამდვილად არ არის ცუდი შედეგი ნულთან შედარებით, მაგრამ ამისთვის ფორუმებია აუცილებელი? მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს. რაც შეეხება ფორუმის მნიშვნელობას კონკრეტულად მათი დასაქმებისთვის, მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი როლი უკავია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უფრო ხდება საინფორმაციო სახით ინფორმაციის მიწოდება დამსაქმებლებისთვის, უშუალოდ აქვთ საშუალება გაესაუბრონ თითოეულ პიროვნებას, თითოეულ ადამიანს და გაიგონ მათი შესაძლებლობების შესახებ და თვითონ ანუ ამ ადამიანებისთვისაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პირისპირ დამსაქმებელთან გასაუბრება, თუნდაც იმიტომ რომ შეიძინონ გარკვეული პრაქტიკული გამოცდილება, რომელიც მათ ფაქტობრივად საერთოდ არ აქვთ და რაც შეეხება ფორუმებზე ჩვენი მოდელი მუშაობს ესე ჩვენი კონსულტანტები, რომლებიც მათ შორის კახეთშიც ამ ეტაპზე ძალიან აქტიურად მუშაობს, თითოეულ თავის მოსარგებლე ბენეფიციართან მუშაობს ინდივიდუალურად, ანუ მას უმზადებს სამოტივაციო წერილს, სივს, ანუ ეს არის მხოლოდ პლატფორმა შეხვედრისთვის, ეს არის გადამზადების გარკვეული შესაძლებლობა. მათ შორის ამ ფორუმის ფარგლებში, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში გასაგებია რომ არაერთი პროექტი ხორციელდება. აი, რა კატეგორიისთვის მზადდება ეს ფორუმები, ანუ რა პროფესიით შეიძლება რომ დასაქმდნენ, რა ვთქვათ, ხელობა შეიძლება იყოს მათთვის გამოყოფილი, უფრო მეტად რა არის მათთვის საინტერესო, ვინც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კატეგორიას განეკუთვნება. კი ბატონო, პროფესიებში აბსოლუტურად არანაირი შეზღუდვა არ გვაქვს, ისევ როგორც ფორუმზე წარმოდგენილია ყველა სახის ბიზნესი, ეს იქნება წარმოება, იქნება გაყიდვები, ანუ ვაკანსიები არის იმდენად მრავალფეროვანი, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ მოიძიოს მისთვის ასურველი ვაკანსია. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენი სერვისით სარგებლობენ, მათ წინასწარ ურჩევთ ვაკანსიებს კომპანიიდან გამომდინარე, ხვდებით სად აქვს უფრო მეტი შანსი დასაქმების და შესაბამისად უკვე როდესაც ეს ადამიანი ფორუმზე მოდის, იცის კონკრეტულად, თუმცა არანაირად არ უზღუდავთ საშუალებას, მაგრამ იცის რომელ დასაქმებელს აქვს მისთვის და მის კვალიფიკაციის შესაბამისი ვაკანსია. გარემოს ადაპტირებიდან გამომდინარე. არიან თქვათ ეტლით მოსარგებლეები, რომელთვისაც ფიზიკურად ძნელია, არაადაპტირებული გარემოს გამო კონკრეტულად იმ დამსაქმებელთან მუშაობა და ყოველთვის წინასწარ ვიცით დაახლოებით რომელი, ასე ვთქვათ, დამსაქმებელი მიიღებს ამ ადამიანს გასაუბრებას. დამსაქმებლის ინტერესი რა არის ამ შემთხვევაში მხოლოდ სოციალური პასუხისმგებლობა იყო პროგრამები მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან გამოცხადებული, რომელიც გარკვეულ შეღავათებს გულისხმობდა საგადასახადო ნაწილში იყო თქვა თანამონაწილეობა ხელფასის და ანაზღაურების ნაწილში. ეს ამ პროექტშიც იგულისხმება თუ ეს კიდევ სხვა მიმართულება არის, რომელზეც თქვა შეგვიძლია მომავალში ვისაუბროთ. ერთი მეორეს არ გამორიცხავს, შეიძლება დამსაქმებელმა საერთოდ თვითონ წაიყვანოს თავიდან ბოლომდე თავის თავზე აღებული პასუხისმგებლობით, თუმცა სახელმწიფო შარშანდელიდან აქვს არაჩვეულებრივი სერვისი სუბსიდირების, სადაც 460 ლარამდე ოდენობით 50%-იანი თანადაფინანსებით სოციალური მომსახურების სააგენტო უხდის დამსაქმებელს. სუბსიდირების ეს ნაწილი, ანუ პერიოდი იწურება, რამდენად ხშირი არის გაგრძელება ხელშეკრულებების დამსაქმებელსა და დასაქმებელს შორის? საკმაოდ ხშირია, ვინაიდან იმდენად კარგად ერგება ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ფაქტურად შეზღუდული შესაძლებლობა არ არსებობს. მთავარია ზედმიწევნით ზუსტად იყოს მათი უნარჩვევები გამოვლენილი და ადაპტირება მოხდეს გარემოში. მათ აქვთ უზარმაზარი პასუხისმგებლობის გრძნობა, არაჩვეულებრივი დისციპლინა და შრომის მოყვარეები არიან და ზუსტად ამას ხედავს რა დამსაქმებელი და პირიქით საუკეთესოდ უკეთდება ამა თუ იმ საწარმოში საქმე, ნამდვილად გრძელვადიანი დასაქმების პერსპექტივა. გასაგებია მოტივირებული თანამშრომლების არსებობა, მაგრამ კიდევ რა დაინტერესება აქვს და რამდენად აქტიურები არიან ბიზნესის წარმომადგენლები ან მსგავს ფორუმებში, ამ ფორუმებს მიღმა თქვენთან ურთიერთობაში, რომ თქვენი შუამავლობით მათ მოძებნონის კადრები, რომლებიც დაეხმარება საქმის სუბსიდირებასთან დაკავშირებით ერთ პატარა ფაქტს დავამატებ, შარშანდელი სუბსიდირებით ისარგებლა 19 დამსაქმებელმა, 19 დამსაქმებელთან, ასე ვთქვათ, ყავდა 19 კადრი თითო პოზიციაზე და სტატისტიკიდან გამომდინარე 19-დან 10 ადამიანი დასაქმდა და დღემდე მუშაობს, ვინაიდან ჩვენთვის თავი ეს გრძელვადიანი დასაქმება, პერიოდულად ეს არის პირველ თვეს და მეხუთე თვეს ჩვენი კონსულტანტების მიერ ხორციელდება მონიტორინგი, რომ ეს ადამიანი ნამდვილად მუშაობს იქ და ნამდვილად კვლავ დასაქმებულია. რაც შეეხება დაინტერესებას
დაწესებას. ეს არ არის მე ვთვლი, რომ სოციალური პასუხისმგებლობა არის ერთი საკითხი, თუმცა მათ ჩვენ რეალურად ვთავაზობთ კვალიფიციურ გამოცდილ კადრს. ეს არ არის უბრალოდ მოვიდეს ადამიანი, გადავამის სამართოთ ვაკანსიაზე და უკვე დამსაქმებელთან მოხდეს, ასე ვთქვათ, ეს ურთიერთობა, ჩვენ მათთან გვაქვს ძალიან გრძელვადიანი ურთიერთობა, ესე როგორც ხან არის პერიოდები პროფესიულ მომზადება, გადამზადებას გადიან ტექნიკებს, როგორ უნდა, ასე ვთქვათ, ისაუბრონ დამსაქმებელთან გასაუბრებაზე და რეალურად, ანუ არასდროს არ უშვებთ ისეთ ვაკანსიაზე ამ ადამიანებს, რომლის კვალიფიკაციაც მას არ გააჩნია. სამ დაგამშვიდობებით ორი კითხვა გვაქვს პრინციპში, რომელსაც მონაცვლეობით და გისვამთ. დამსაქმებლებს რა შეგიძლიათ უთხრათ იმისათვის, რომ მათ კიდევ უფრო მეტი ვაკანსია შესთავაზონ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და შესაბამისად კიდევ უფრო მეტი ადამიანი იყოს დასაქმებული. რა არის მათი მთავარი მოგება ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ კვალიფიციურ კადრებს იღებენ, თუ ეს ხდება პრინციპში პრიორიტეტი? იცით, სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან კარგად იღვიძებს უკვე დამსაქმებლებში. სამწუხაროდ ჯერ არ არის დადგენილი არანაირი შეღავათები ასეთ დამსაქმებლებზე. თუმცა ჩვენ მათ მართლა კვალიფიკაციის შესაბამის კადრს ვთავაზობთ არსებული სტაჟირების პროგრამით, რომელიც გვაქვს. წინასწარ დამსაქმებლები ითხოვენ 2-დან 4 თვემდე და ვამზადებთ ასეთ ადამიანებს. მოკლევადიანი მომზადება გადამზადების კურსები გვაქვს 93 მოთხოვნად პროფესიაში. და ეს ადამიანები არიან ზედმიწევნით მონდომებულები, მოტივირებულები და აუცილებლად იმსახურებენ თავისი აქტიურობით და მოტივაციით დამსაქმებლის კეთილგანწყობას. და გარდა ამისა, დამსაქმებლებს გვინდა უთხრათ, ჩვენი დეპარტამენტი წლის ბოლოს ყოველთვის აწყობს საუკეთესო პარტნიორის და საუკეთესო დამსაქმებლის დაჯილდოებას. ეს არის საკმაოდ ლამაზი ღონისძიება სამთავრობო დონეზე და ყველას აქტიური ჩართულობით და მედია საშუალებების დასწრებით და გამოიჩინონ თავი, იმიტომ რომ წლის ბოლოს მოხდნენ საუკეთესო დამსაქმებლების მოტივაციისათვის და ძალიან მოკლედ მინდა მიპასუხოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ხვდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კატეგორიაში და სჭირდებათ სამუშაო, გაბედულება, პრაქტიკა და შესაძლებლობა, რომ მიიღონ გადამზადება და სამუშაო. თქვენი მოკლე რეკომენდაცია მათთვის. გვესტუმ რომ პირველ რიგში მიიღებენ სრულყოფილ სერვისს, რომელიც იქნება ორიენტირებული როგორც მოტივაციის ამაღლებაზე, ასევე იმ თვითშეფასების სწორად განსაზღვრაზე და იმ კვალიფიკაციის სწორად განსაზღვრაზე, რომელიც მათ აქვთ და ხშირ შემთხვევაში გამოხატვა ძალიან უჭირს. და აუცილებლად ერთ სიტყვი უნდა დარეგისტრირდნენ, თუნდაც სახლიდან გაუსვლელად worknet.gov.ზე, აუცილებლად ეს არის ჩვენი ელექტრონული სივრცე, ვინაიდან ნებისმიერ მომენტში SMS შეტყობინებების საშუალებით მიიღებენ ყველა იმ სერვისს, რომელიც დასაქმების ხელშეწყობად მიეწოდება თითოეული მოქალაქეს, რომელიც worknet.gov.ზე იქნება დარეგისტრირებული. და ჩვენი ოფისები არა მარტო თბილისში, 69 მუნიციპალიტეტშია საქართველოს მასშტაბით, ყველგან იქ სადაც სოციალური მომსახურების სააგენტოს ფილიალია, გვესტუმრეთ, გვენდეთ, ალბათ უკმაყოფილო არავინ არ დარჩება. იმედი მაქვს, რომ საქმიანი დილის ამ ეთერის შემდეგ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდება და კიდევ უფრო მეტი ადამიანს გაუჩნდება დასაქმების შესაძლებლობა. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მასპინძლობით მარი ბეზარაშვილს, სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების დეპარტამენტის ხელმძღვანელს და დავით ნანობაჟიშვილს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდაჭერითი დასაქმების კოორდინატორს. საქმიანი დილის ეთერში კი ახლა დღის რიცხვის დრო არის, რომელსაც შოთა გაკვესნობს. მოგესალმებით. დღის რიცხვით ვაგრძელებთ თემას, რომელიც იუბილარმა ნინო ზამბახიძემ ნაწილობრივ წამოიწყო, ირიბად შეეხო ამ საკითხს. დღის რიცხვი 10 მილიონი, დაუბრუნდით სოფლის მეურნეობას. ბოლო დღეებში აქტუალურია მიწის გაყიდვის საკითხი და გასაგებიცაა, რატომ არის ეს თემა აქტუალური. საქართველოს მოსახლეობის თითქმის ნახევარი სოფლად ცხოვრობს და ძირითადად სოფლის მეურნეობაში არიან დასაქმებულები. ამ დროს ჩვენი სოფლის მეურნეობა ჩვენი ეკონომიკის მხოლოდ 9.3%-ს იკავებს. წილზე არცაა სანერვიულო, პირიქით ევროპულ ქვეყნებს ნაკლები აქვს და პოსტინდუსტრიულ ეპოქაში სოფლის მეურნეობას ისედაც პატარა წილი აქვს, პატარა როლი. მაგალითად ჰოლანდია, რომელიც 96 მილიარდი დოლარის სოფლის მეურნეობის პროდუქტს აექსპორტებს, სოფლის მეურნეობის წილი მის ეკონომიკაში 2%-იც არაა და ქვეყანა შემოსავალს ძირითადად სერვისის სფეროდან იღებს და არიან კარგად. არადა საქართველოს ლევანდელი შემოსავალი რომ უცვლელი დავტოვოთ,
ვთქვათ, 96 მილიარდის მოგროვებას 27 წელი მოუნდებოდით, ვიმეორებ საქართველოს შემოსავალი და არა საქართველოს სოფლის მეურნეობის შემოსავალი. მოკლედ, სოფლის მეურნეობის წილი არ არის სანერვიულო, პირიქით, მან და მასში დასაქმებულთა რაოდენობა უნდა იკლოს სხვა სფეროების ზრდის ხარჯზე, თუ აფრიკობას ან სამხრეთ აზიობას არ უმისდათ. სანერვიულო არის ის, რომ ამას არ ვაკეთებთ და შესაბამისად იზრდება სიღარიბე. 2016 წელს 2015-თან შედარებით სოფლად აბსოლუტური სიღარიბე 24.7-დან 25.9%-მდე გაიზარდა. და შეუძლებელია აქ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ბრალეულობა არ გამოვკვეთოთ, 2013 წლიდან მოყოლებული 2016 წელს ყველაზე ნაკლები უცხოური ინვესტიცია ჩაიდო სოფლის მეურნეობაში 10 მილიონი დოლარი ჩვენი დღევანდელი დღის რიცხვი. ამ დროს კი გამოვდივართ და ვამბობთ და რას ვამბობთ, რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოსახლეობის ამ ხელაწილი დავტოვოთ, რომ ნახევარი საქართველოს დაბალშემოსავლიან სფეროს მივაბათ, რომ სიღარიბისთვის გავწიროთ ხალხი და შევეწინააღმდეგოთ უცხოურ ინვესტიციებსა თუ ტექნოლოგიების ქართულ მიწაზე დამყნობას, ან წინააღმდეგეთ შესაძლებლობებს, რომელიც ქართული სოფლის მეურნეობას მეტად შემოსავლიანად აქცევდა და ამ სფეროში დასაქმებულ ცოტა ადამიანს კი ღირსეულ ანაზღაურებას მისცემდა მძიმე შრომის სანაცვლოდ და ზოგადად სფეროს განავითარებდა. გაუსწოროთ ფაქტს თვალე. საქართველოს ყოფილი საბჭოთა კავშირის ერთადერთი ქვეყანაა, სადაც დაახლოებით 2 წლეულის შემდეგაც კი საბჭოთა კავშირის დაშლიდან სოფლის მეურნეობა მისი პროდუქტიულობა თავის პირვანდელ 1992 წლის მაჩვენებელს ვერ დაუბრუნდა, როცა მაგალითად თუნდაც მეზობელ სომხეთში საბჭოთა კავშირის დაშლიდან 20 წელიწადში სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობის მაჩვენებელი 200%-ით გაიზარდა. ჩვენთან რა ხდებოდა ამ დროს? 2010 წელსაც კი საქართველოს აგროპროდუქტიულობა 1992 წლის დონის მხოლოდ 77% შეადგენდა. აი ევროპას თუ შევედრებით კი საერთოდ თავი მოგვეჭრება. ჰოლანდიაში სოფლის მეურნეობაში დასაქმებულია 212,000 ადამიანი, საქართველოში 330,000 ადამიანი, ანუ დაახლოებით 118,000-ით მეტი. ჰოლანდიის მთელი სასოფლო სამეურნეო ექსპორტი, როგორც გითხარით, 96 მილიარდია, საქართველოსი კი 612 მილიონი დოლარები, რა თქმა უნდა, გამოდის ფულად გამოხატულებაში ერთი ჰოლანდიელი გლეხის შრომა უდრის 254 ქართველი გლეხის შრომას. ახლა თავად გავსაჯოთ, გვინდათ სოფლის მეურნეობაში უცხოური ინვესტიციები, თანამედროვე ტექნოლოგიები და უხმიწიანი ფერმერები, თუ ქვეყნის ნახევარი მცირე მიწის მფლობელ ღარიბ გლეხებად დაურჩეთ. ეს არჩევანია რეალურად. პრინციპში საინტერესო ნაწილი გაგრძელდება ამ მიმართულებით საკონსტიტუციო საკონსტიტუციის შესატანცრულებებზე ვისაუბრებთ შესაძლო ცვლილებაზე ან არ შესატან ცვლილებაზე რეკლამის შემდეგ. მადლობა შეთანხმების დღეს რიცხვის საინტერესო წარმოდგენისთვის და რამდენიმე წუთში ბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
და ამის შემდეგ დაპირებული თემით ბრუნდებით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. საქართველოს წამყვანმა ბიზნეს გაერთიანებებმა ერთობლივი განცხადება გაავრცელეს და კონსტიტუციის 94 მუხლის შენარჩუნების აუცილებლობაზე პუნქტობრივი არგუმენტებით წარმოადგინეს. მათი განმარტებით, ამ მუხლის არსებული ფორმით შენარჩუნება აუცილებელია ქვეყნის ეკონომიკური ზრდისთვის და განვითარებისთვის, სტაბილური ბიზნეს და საინვესტიციო გარემო შენარჩუნებისათვის. ამასთან განცხადებაში აღნიშნულია, რომ საქართველოს მოქალაქეებს უნდა ჰქონდეთ უფლება თავად გადაწყვიტონ, გაიზარდოს თუ არა მათი გადასახადები. არგუმენტები ფორცლად საქმიანი დილის სტუდიაში კიდევ ერთხელ ხდება სასაუბრო თემა. ამჯერად ჩვენ სტუმრებთან ერთად ირინა კვახაძე, საქართველოს ბიზნესმენთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე და ივე ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი. ამჯერად სტუმრის სტატუსით გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა. გუშინ ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში ფინანსთა მინისტრის პრინციპში პირველი კომენტარი მოვისმინეთ ისეთი ფორმით, რა ფორმითაც იყო და მან თქვა, რომ ხო, და არა საქართველო და ყაზახეთი და ბოლო პერიოდში არც აკეთებდა დიმიტრი ქუმსიშვილი მედიასთან კომენტარებს და შესაბამისად მას ამ თემაზე ღიად არ უსაუბრია. მან თქვა, რომ 94 მუხლი დასახვეწია. მანამდე იყო საუბარი ძალიან აქტიურად, რომ ეს თემა საერთოდ აღარ განიხილებოდა და 94 მუხლი რჩებოდა კონსტიტუციაში საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის დასრულებიდან რამდენიმე კვირის განმავლობაში. თქვენი განცხადება იყო თუ არა განპირობებული ინფორმაციით, შესაძლოა არა საჯარო, რომ ეს საკითხი კიდევ დგას დღის წესრიგში და მთავრობის წევრები კვლავ განიხილავენ მის კონსტიტუციიდან ავიღებას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მოგვეცეთ საშუალება ამ თემაზე გვესაუბრა. რა თქმა უნდა, ჩვენ თვალყურს ვაძევნებთ იმას თუ რა განცხადებებს აკეთებენ კონსტიტუციის 94 მუხლზე და რა პათოსი არის ამ მუხლის განხილვისას და დავინახეთ საფრთხე რომ შესაძლებელია ეს მუხლი ამოიღონ და გაქრეს კონსტიტუციიდან ეს ჩანაწერი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ რომ კიდევ ერთხელ შეგვახსენებინა ყველა ჩვენგანს, ყველა ბიზნეს გაერთიანებას შეგვახსენებინა ამ პროცესში მონაწილე მხარეებისთვის და საზოგადოებისთვისაც ის თუ რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ამ მუხლის არსებობა კონსტიტუციაში. თითქოს ყველა პროფილური ბიზნესის გაერთიანება იყო ამ განცხადების ხელმომწერი. რა საფრთხეები დაინახეთ თქვენ კონკრეტულად, მინდა რომ ამ შემთხვევაში დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის გამოვისმინოთ, თქვენთვის რატომ შექმნის მისი ამოღება პრობლემას? იცით რა, კონკრეტულად ყველა პროფილის ბიზნეს ასოციაციები, ვინც ვართ, ანუ ასოციაციები რატომ გაგვერთიანო, ყველასთვის ერთი და იგივე პრობლემა არის ეს თქვა. არ არის აქ პროფილს ვერ გამოყოფთ, რომ დისტრიბუციისთვის სხვა პრობლემა იქნება და თქვა მეწარმესთვის სხვა პრობლემა იქნება. ანუ გადასახადის ცვლილება ყოველთვის მძიმე ტვირთად აწვება ბიზნესს, თქვა. იგივე მოსახლეობას, მოდი ესე მარტივად რო ავხსნათ, ანუ ადამიანი, როდესაც სამსახურში მიდის და უნებრივ რომ მას ხელფასი იქნება ეს, ამის შემდეგ თქვა იგივე გადასახადი რაც არის საშემოსავლო, ამას იხდის ბიზნეს. აქედან გამომდინარე ყველა გადასახადი, რომლის ცვლილებაც მოხდება, ეს იქნება დერეგ თუ ასე შემდეგ, ყველას გადახდა მოუწევს ბიზნესს და რა თქმა უნდა მძიმე ტვირთად დააწვება. საქართველოს დღეს არის განვითარების სტარტზე, ანუ განვითარებადი ქვეყანა ვართ, ანუ ჩვენ განვითარებული ქვეყანა არა ვართ, თქვა ხმამაღლა არ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, რომ ყარავთ გავართ ფეხზე და ასე შემდეგ. ამიტომ ამ ეტაპზე, როდესაც ინვესტიციების შემოდინება საკმაოდ ჭარბად არის და ხელი უნდა შეუწყოთ, რომ რაც შეიძლება მეტი ინვესტორი შემოვიდეს, ჩვენ რო ეს მუხლი დღეს კონსტიტუციიდან ამოვიღოთ, იქნება საკმაოდ ტკივნეული, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს თავის ბიზნესი, იგივე ინვესტორს, თუნდაც იგივე ქართველს, ვისაც აქვს იმის საშუალება, რომ ბიზნეს ფულით დააბანდოს და ეს არის ბიზნესი, რომელიც არის გრძელვადიანი პერსპექტივით და არა ვთქვათ მოკლევადიანით, რომ 2-3 წელიწადში იგივე თანხა ამოიღოს, არის იგივე ტურისტული ბიზნესი, არის იგივე სასტუმროს ბიზნესი, რომელშიც საკმაოდ დიდი ფულის დაბანდება ხდება და ამას სჭირდება ვთქვათ 10, 15, 20 წელი. ხა წარმოვიდგინეთ ამ პერიოდში, როდესაც იცის რომ ამ გადასახადების ფონზე მისთვის ვთქვათ სასარგებლოა დღეს ამ ბიზნესის კეთება. ვთქვათ მომგებიანია, მაგრამ ამ დროს მთავრობას გაუჩნდა ხო მადა და რაღაც გარკვეული ვთქვათ 15%-ის და 18%-ის მაგივრად, ისე რომ მოსახლეობას არ კითხეს, გახდა 25%. ანუ ეს ძალიან ტკივნეული იქნება, საკმაოდ მძიმე ტვირთად დააწვება ბიზნესს და რა თქმა უნდა, ხა, როდესაც ქვეყანაში თითქმის 2 წელიწადში ერთხელ არჩევნები ტარდება, რა პრობლემაა, რომ იგივე რეფერენდუმის გზით გადაწყვიტოს სახელმწიფომ
ხალხს რა ურჩევნია გადასახადების გაზდა ამ კუთხით თუ როგორ თუ დახვეწავს ამას თვითონ სახელმწიფო და გონივრულად მიაწვდის მოსახლეობას რომ ეს ქვეყნისთვის და მისი მომავლისთვის კარგია მე დარწმუნებული ვარ რომ პრობლემა არ შეიქმნება და ყოველთვის გვერდზე დაუდგება მოსახლეობა მაგრამ ახლა ხაზი გადაუსვას უთხრას რომ მე როგორც მინდა და ვიწრო გუნდს ეს გადავწყვიტოთ მიუხედავად იმისა რომ თქვა იგივე ხალხის არჩეული არის ხო დღევანდელი მთავრობა და ხვალინდელი რომელიც იქნება დამერწმუნეთ რომ არ იქნება კარგი და არ იქნება ლამაზი უფრო მეტი პატივისცემა იქნება ამომრჩევლის მიმართ მთავრობის მხრიდან უფრო მეტი პატივისცემა უნდა იყოს მე ამას მოვითხოვდი ესე ვიტყოდი და უფრო მეტი კვალიფიკაცია დაუწყნეს ამავე სტუდიაში დაჭერა ბიზნესის მიმართ მესმის რომ რაღაცა კუთხით კი ბატონო ახლა ვიძახით უკვე წლებია რომ წნეხისგან განთავისუფლდა ის აღარ არის ეს აღარ არის მაგრამ ახლა ეს წნეხი თუ შეფარული გზით შემოვიდა და რაღაც ხვანაირად რაიმე სახის ხარვეს 94 მოხდში მე ვერანაირ ხარვეს ვერ ხედავ ირინა ვერა მაშინ მე მაქვს ეს მარტივად არის განმარტებული პატივცემულება რომ ესე იგი რეფერენდუმის გზით მოსახლეობა თუ მიცემს მას ანუ თქვა პრეზიდენტის არჩევნები იქნება რა იქნება როგორ იქნება პარალელურად ჩაიწერება რომ გვინდა ამის გამო გავზარდოთ კი ბატონო შეიძლება ხო არა გაქვს შემთხვევით ცნობადობა ანუ ან ინფორმაცია რა მიზნით ხდება 94 მუხზე პერიოდული გალაშქრებები. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. აი მიწაზე მაგალითად თუ მწყობრი პოზიცია აქვს თავრობას ჩამოყალიბებული, რომელსაც კატეგორიულად არ ვეთანხმები. ალბათ ბებიაჩემის სიტყვები წევლები პოზიცია და ეკონომიკის მინისტრი არ ემხრობოდა მაგალითად ეს ამ ინიციატივას. პოზიცია ამოღებასთან დაკავშირებით. აი გახوار გაგიგიათ რითი ასაბუთებენ რატო უნდათ რომ ეს მუხლი გაუქმდეს. რა ტიპის მოქნილობა სჭირდებათ საგადასახადო პოლიტიკაში. კონკრეტული მიზეზი უცნობი არის, ზოგადად საუბარი არის იმაზე, რომ სჭირდებათ მოქნილი ფისკალური ბერკეტები. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე მოქნილი ფისკალური ბერკეტები შესაძლოა საფრთხის შემცველი იყოს ჩვენი განვითარების დონის ქვეყნისათვის. და სწორედ ამიტომ ეს არის გარკვეული მექანიზმი, რომელიც გვიცავს ზედმეტად მოქნილი ფისკალური ბერკეტებისგან და მადისგან, რომლისგანაც დაზღვეული არ არის არც ერთი მთავრობა მით უმეტეს განვითარებადი ქვეყნების. დემოკრატიასთან მიმართებაში პრობლემას ვერ ხედავთ, რომ მაგალითად ადამიანს არ შეუძლია იდეოლოგიური პლატფორმა აირჩიოს, იმიტომ რომ ეკონომიკური პოლიტიკა კონსტიტუციაშია გაწერილი? კი, მესმის, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ ვხედავ ამ პრობლემას და გარდა ამისა, მთავრობას აქვს შესაძლებლობა და სოციალისტები ავერჩიოთ. აი, სოციალისტებს აქვს თავისი ეკონომიკური თავის წარმოდგენა ეკონომიკურ პოლიტიკაზე, ხო? მათ უნდათ რომ დიდრები მეტად დაბეგრონ, შემოიღონ პროგრესული გადასახადი, ასე შემდეგ, კონსტიტუცია არ უშვებს. აი, ეგ დემოკრატიასთან სწორედ ამიტომ რეფერენდუმის გზით თუ კი შესაძლებელი არის რომ ეს იდეოლოგია დავადასტუროთ და ჩვენი არჩევანი გავამტკიცოთ, რატომაც არა. და ამის მაგალითები მსოფლიოში არსებობს. არსებობს მაგალითები, როდესაც ხალხმა უარი თქვა გადასახადის გაზრდაზე, რაც უნდა გასაკვირი იყოს, და არის მაგალითები, როდესაც პირიქით მათ თქვეს, რომ დიახ, გაგვიზარდეთ გადასახადი, ჩვენ ვართ მზად ამისთვის, ხო? ესეთი არის თქვა შვეიცარია. შვეიცარიაში ისიც იყო მაგალითად, რომ უარი თქვეს ამ საერთო შემოსავლის მიღებაზე, ხო? შეიძლება ძალიან უცნაურად ცხოს, მაგრამ მათ არ მოისურვეს, რომ ესეთი დახმარება მიეღოთ ბიუჯეტიდან. ასე რომ, თუ კი მთავრობა აქ კიდევ ერთი რაც აქვს კარგი ამოხს არის ის, რომ ის აიძულებს გადაწყვეტილების მიღებებს, რომ მათი არგუმენტი იყოს ძალიან მყარი და კარგი კომუნიკაცია ჩაატარონ საზოგადოებასთან, რათა ისინი დაარწმუნონ, რომ აუცილებელია გადასახადის გაზრდა და თან გადასახადი არის ისეთი რამ, რაც ყველაზე მეტად გვეხება, ხო? გარდა კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხისა ჩვენს ცხოვრებაში და სახელმწიფო საკითხებში. არაპირებენ რეფერენდუმის ჩატარებას, დიდი ალბათობით არაპირებენ ამ ლეგიტიმაციაში დარჩენას და აპირებენ ამ ლეგიტიმაციიდან გამოსვლას. მათ აქვთ საშუალება რომ გაზრდონ გადასახადები 3 წლით და ასევე წარადგინონ გეგმა როგორ უნდა დაბრუნდეს. და ასე რომ რამდენიმე ბერკეტი არის. ამას სჭირდება. ხო, ამიტომ როდესაც დემოკრატიაზე ვსაუბრობთ, აგერ სრულყოფილად იქნა პასუხი გაცემული, რომ დემოკრატია არ არის, როცა რეფერენდუმის გზით მოსახლეობას ეკითხები, რა კუთხით გავზარდოთ. უბრალოდ გამარტივებული გზა არის, როცა ამ გზას აცდები, ხო, რომ გადაწყვეტილებას მიიღებ და შენ ხელშია ყველა ბერკეტი და არ გჭირდება მოსახლეობის თანხმობა და ისე გაზრდის გამოგონია, რომ ეგ ხდება. ერთი მიზეზი მაქვს, რომ ამის მიზეზი არის ავტორები.
ანუ ვინც ეს დაწერა. აი მაგალითად მათ არ მოწონთ რომ ეს არის დაწერილი ლადო გურგენიძის პერიოდში, მათ არ მოწონთ რომ ეს არის დაწერილი კახაბენდუქის პერიოდში. აი მე ვამბობ ახლა მაგალითად რომ წარმოვიდგინეთ რომ ეს არის დაწერილი იმისი, რა ქვია, მამუკაბ დინარაძის, წარმოვიდგინოთ რომ ეს არის დაწერილი ძიმა გუმსიშვილის, წარმოვიდგინოთ რომ ეს არის დაწერილი ვინ არიან კიდე არჩილ თალაკვაძის. ოღონდ შეეშვით ან თქვით რაღაცა კონკრეტული არგუმენტი, მაგრამ მეორე მაქვს. ეს ამას დავიწყებ თქვა ყოველდღიურად ლაპარაკს, რომ თქვენია 94 მუხლი რა ბენდუქიძე რა გურგენიძე ასუ არ მაინტერესებს. მეორე ისა მაქვს. რაღაცას გეგმავენ კონკრეტულ ისეთ ცვლილებას, სადაც ის სამწლიანი გამონაკლისიც არ არის საკმარისი. მე ჩემი ეჭვი მაქვს. ჩემი ეჭვი ემყარება კონკრეტულ ინფორმაციებს საერთაშორისო ორგანიზაციებთან კომუნიკაციაში, რომ შეიძლება იყოს საპენსიო რეფორმა. მე ჩემ ეჭვზე და ჩემს ინფორმაციებზე ვსაუბრობ. თქვენ ბიზნეს ორგანიზაციები ხართ, ჩვენ ამ შემთხვევაში ბიზნეს მედია. მეც გამიგია. საფრთხე ამ ყველაფრის რამდენად შეიძლება ეს იყოს, იმიტომ რომ ახლა რეფერენდუმზე ამას დაუბრუნდეთ, რომ თუ სრულყოფილად იქნება ეს ყველაფერი ახსნილი მოსახლეობისთვის, არ ამგონია რომ იგივე საპენსიო რეფორმა არ გავიდეს. მოდით ზუსტად აუხსნან მოსახლეობას, რომ კარგია შენთვის, ანუ დღეს ყველაზე მეტად რაც აწუხებს და თქვა რა დევიზითაც, ლოზუნგებითაც მოდის ახალი მთავრობა და არჩევნებიც, რომ პენსიების გაზრდა, როგორ წარმოგიდგენთ, რომ სრულყოფილად დახვეწილი საპენსიო რეფორმა, რომ შეესაბამოთ მოსახლეობას, იგივე ბიზნესმენებს, რომ დააბანდონ ეს თქვა იგივე კბილის იბერისთვის ჩვენი მოსახლეობის, ხო მოდი ესე ვთქვა, რატო წავალთ ამის წინააღმდეგი, ხო და მოსახლეობა რატო არ მიცემს ამას ხმას, უბრალოდ თუ ამაზე არის საუბარი, რა თქმა უნდა, არის იქ რაღაც ლაფსუსები, რომლის მოდით ესე ვთქვა, რომ გაძვენა უნდათ, ხო, რა თქმა უნდა. ორივეს თავიდან არიდება. ნებისმიერ შემთხვევაში არც ერთი არგუმენტი არ არის კარგი. არა, თუმცა არ უჭირს, მოდი ახლა პირდაპირ ვთქვა, რომ მთავრობას დღეს კომუნიკაცია რაღაც დონით ბიზნესთან არ უჭირს და არის ვთქვა, არ არის იმენად რთული. აი, თქვენ ფიქრობთ, რომ სიტყვაზე არჩევნები სანამ იქნებოდა, ანუ ეს კონსტიტუციაში ეს ჩანაწერი რო არ ქონოდა, არ გაიზრდებოდა გადასახადები, როცა მთავრობამ გაზარდა ყველაფერი მათ პუნქტიანი გეგმის ფარგლებში, რაც შეეძლო კონსტიტუციურად რო გაეზარდა, ისე რომ არავის არ უთხრა. ვერ გეტყვით ალბათ. რაღაც ცოტა უფრო პოლიტიკურ ჭრილში გავდივართ და ალბათ ერთხელ ამ ჩანაწერმა როგორ არ არის გამორიცხული რომ დაგვიცვა ზოგადად ნებისმიერ მთავრობას კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აქვს ძალიან დიდი ცდუნება იმისათვის რომ დასახული მიზნები შეასრულოს, ყველაზე იოლი გზა აირჩიოს და ეს არის გადასახადების ზრდა. იოლი, თუმცა სახიფათო და მოკლედ საშუალოვადიან პერიოდში ცუდი შედეგის მომტანი. ეს იყო ლაგამი მათ შორის იმ მთავრობისთვის და ინფორმაციისთვის, როცა რეალურად ამის შემოღება მოხდა. გიორგი, რა იცი, მე ვფიქრობ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ზოგადად წარსულში ყოფნა, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ვინ შემოიღო, რა შემოიღო, თავარი არის ის, რომ რაზე ვლაპარაკობთ, ანუ ეკონომიკის ზრდა არის იდეა თუ მიზანი, რომელიც ყველასთვის აქტუალური. არ აქვს მნიშვნელობა ეს მიზანი, მიზნის კესტრაფა, ვინ დაიწყო პირველად და რა ფორმებით, ხო? თუ ამას ვიზიარებთ და ვამბობთ, რომ ეს ჩვენი ამოცანა არის, ამ რეალობაში არა, მოდით მაგალითს მოვიყვანთ, რომ თქვა კარგი იყო რომ მოიხსნა მოგების გადასახადი, მაგრამ ამ დროს აქციზზე გაიზარდა გადასახადი, ხო, იგივე საწვავზე გაიზარდა გადასახადი, იგივე ალკოჰოლურ სასმელზე გაიზარდა, თუმცა იქვე მინდა გითხრათ ახალი ეკონომიკური პოლიტიკა შემოხდა. გადასახადი ისევ მცირდება, ანუ რა მოხდა, რომ ექსპერიმენტი ჩატარდა, რაღაც პროდუქცია ანუ ეხლა მოდით ესე ვთქვათ, რაღაც სერიოზულ თემას რომ მივადგეთ კიდევ უფრო მეტად და ეხლა ექსპერიმენტები ვატაროთ და გავზარდოთ, მე ისევ დავწევთ, ანუ ეს ბიზნესი ძალიან სენსიტიური არის რა, მინდა უთხრა მოსახლეობას და შეიძლება რომ რაღაცა საკმაოდ ესეთი ყევები გამოიწვიოს, რაც ბიზნეს საფრთხის წინაშე დააყენებს. იგივე მცირე და საშუალო ვთქვათ, რომელიც არის პრიორიტეტული დღეს მთავრობისთვის და ნამდვილად, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ადამიანია დასაქმებული იქ და ავიცი ხო ამ ქვეყანაზე, ანუ მსოფლიოში, აი ვინ ვართ საერთოდ არასრული 3.5 მილიონი მოსახლეობა. ჩვენი კონკურენტული უპირატესობა რა. რას ვეუბნებით, რატო უნდა შემოიყვანოს ადამიანებმა, რომლებიც კონკრეტულ ბიზნესებთან დაკავშირებით ივაჭყონიასთან მოდიან უამრავი, რაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში სხვადასხვა ინვესტორის მეილიდან დაწყებული, ასე ფიზიკური კონტაქტი. რას ვეუბნებით? ეს არის ქვეყანა, სადაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი საგადასახადო გარემო არის ძალიან მიმზიდველი. და ჩვენ ვცდილობთ, რომ გაუფრთხილდეთ ამ ფაქტორს, ამ
კრიტერიუმს და არ გავხადოთ ის, ჩვენ არ ვართ მზად ეკონომიკურად საიმისოდ, რომ ამ ხელა საგადასახადო წნეხი იტვირთოს ქვეყანამ. ამას სჭირდება ერთი, რომ ეს ფინანსური წნეხია და მეორე ადმინისტრირების თვალსაზრისითაც ეს არის რთული ამოცანა. სწორედ ამიტომ დღეს ეს ჩანაწერი და ესეთი ტიპის კანონმდებლობა არის ჩვენთვის აუცილებელი. ივან ბორიტხონდა ვიხსნა რომ ბიზნესთან ურთიერთობა არ უჭირს თავებას, თუმცა რამდენიმე მაგალითი ვნახოთ, თუმცა სრულებები საერთოდ იმ სფეროს ბიზნესებისთვის უცნობი და უცხო იყო. ამ თემაზე 94 მუხლზე გქონდათ თქვენ მთავრობის წარმომადგენლებთან ჯეროვანი დისკუსია? არა, ნამდვილად არ ქონია, ანუ არგუმენტები მათგან პირადად არ მოგისმენია. მოდის ინფორმაცია, რომ აპირებენ უახლოეს მომავალში თქვა ამის განხილვას და აქედან გამომდინარე იმედს ვიტოვებთ, ამიტომ წინასწარ დავიწყეთ ჩვენ ხმაური, რომ ამ კანონს სანამ საფრთხე მიადგება, რომ რაღაც გარკვეული კონსულტაცია იქნება. იცით რა შეფარდებითია, იცით გაცილებით უფრო მეტი კომუნიკაცია იყო თქვა წინა პერიოდთან შედარებით, აქედან გამომდინარე ვახსენე უბრალოდ რომ რაღაც კარი გაიხსნა იგივე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი რო ჩამოყალიბდა, თქვა იგივე გახარიამ რაღაც კარი გახსნა იგივე პრემიერ-მინისტრი, როდესაც თქვა იგივე ეკონომიკის მინისტრი იყო, შემდეგ პრემიერად და რაღაც შედარებით უფრო, ანუ ყველაფერი შედარებითია. აქედან გამომდინარე, თორე ნუ რაღაც ეს საწყის ეტაპზე ესე იყო, მაგრამ თუ ეს ჩაიკეტა და არ გაგრძელდა, გაცილებით უფრო პრობლემატური. კომუნიკაციის პრობლემა არ ბიზნეს ასოციაციებში. არა, ბიზნეს ასოციაციის ნამდვილად არ აქვს კომუნიკაციის პრობლემა, ამ თემაზეც გვისაუბრია და სწორედ იმიტომ, რომ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება დავინახეთ ამ საკითხის მიმართ, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი აზრი კიდევ ერთხელ საჯაროდ გაგვეზიარებინა ყველასთვის. ფინანსთა მინისტრის მოადგილეების განცხადება, ჩვეულებრივი დებატური სპარინგი იყო ფინანსთა მინისტრის მოადგილეებს და სავალუტო ფონდის წარმომადგენლებს შორის ფრანსუა პეშონ, რომელმაც გააკეთა თავისი მაკროეკონომიკური ის. ამიტომ საგიჟეთი აქვს ჩვეულებრივი. ვერ ჩამოყალიბდნენ რა ტიპის პოლიტიკურ ძალასთან აქვს საქმე. იმდენად ეკლექტიკაა, რომ ვერ გავიგე რა შეხედულებებია მემარჯვენე სოციალისტურ სადავარც არის. ესეთ კონსტიტუცია ძალიან ის არის, გვიწერია ერთის მხრივ რაღაც მარქსისტული ტერმინოლოგია და მეორეს მხრივ 94 მუხლება, ცოტა ორგია არის ჩვენი კონსტიტუცია, მაგრამ ეგეც აჩვენებს, რომ ჯერ ვერ გავარკვევართ ვარ და რა ვარ. გიორგის კითხვაზე მეც გავცემდი პასუხი, რითია ჩვენი ქვეყანა მიმზიდველი და რა როგორ ჭამას მაქეიფი გიორგი. ანუ ინვესტორებს რომ მოვიზიდოთ, რესტორანში შეყოთ, კარგს ვაქეიფებთ, კარგი სიმღერა, კარგი ღვინო, გავიხოცეთ ასეთ ისე და არის საინტერესო ჯერჯერობით იაფი არის ეს ყველაფერი. ჯერჯერ მიმზიდველი. აი ჩვენ მხოლოდ ხსნით თემას მიუხედავად იმისა, რომ გუშინ საკმაოდ წარმომადგენლობითი განცხადება გაკეთდა, უგულისხმობ ყველა ბიზნეს ორგანიზაცია მონაწილეობდა, მადლობა ბიზნეს ასოციაციას და მისი აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს ირინა კვახაძის სტუმრობისთვის, ასევე მადლობა ჩვენს თანაწამყვანს და ასევე საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტს ივაჭყონიას მოსაზრებების გამოთქმისთვის 94 მუხლთან დაკავშირებით. თემა კარგა ხნის გახსნილია, თუმცა ამას კიდევ გავაგრძელებთ და ბექაბაციკაძე, რომელიც საქმის კურსში ჩაგვაყენებს რა გველის დღეს 3 საათზე და საღამოს 11-ის ნახევარზე. მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. ზუსტად 15 საათზე ვისაუბრეთ ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ მომზადებულ პროექტზე, რომელიც უკავშირდება გარემოს ზემოქმედების შეფასების დოკუმენტს. სწორედ ამ დოკუმენტზეა დამოკიდებული გარემოს ზემოქმედების ნებართვის და მშენებლობის ნებართვის გაცემა, რას მოიცავს ზოგადად პირველი ფაზა ანაკლის სპორტის განვითარებისა და როდის დაიწყება ანაკლის სპორტის განვითარების პირველი ფაზის მშენებლობა და ექსპლუატაცია. ამის შესახებ ვისაუბრებთ ზუსტად 15 საათზე, ასევე მიწების შესახებ განვაგრძობთ საუბარს. მანამ სანამ ჩაიწერება კონსტიტუციაში აკრძალვა, მთავრობა მორატორიუმს უბრუნდება და ორგანულ ცვლილებები უკვე მომზადებულია ამასთან დაკავშირებით. დეტალები ზუსტად 15 საათზე გახდება ცნობილი ჩვენი მაყურებლისთვის. ტრადიციულად თემები და მოვლენები, რომლებიც ბიზნესში და ეკონომიკაში განვითარდება 15 საათამდე, დღის განმავლობაში 22 საათს და 30 წუთზე იქნება მაყურებელი საქმის კურსში. ანგარიში, რომელზეც ანაკლის სპორტის გარემოზე ზემოქმედების და მშენებლობის ნებართვის მიღებაა დამოკიდებული მზადა. რა მონაცემები გაანალიზა როიალ ჰასკონინგმა და როდის დაიწყება პროექტის პირველი ფაზის განხორციელება.
მიწები მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს, ვიდრე კონსტიტუციაში ამ შინაარსის ჩანაწერი გაჩნდება, მთავრობა ისევ მორატორიუმს უბრუნდება. ცვლილებები ორგანული კანონის უკვე მომზადებულ პროექტშიც იგეგმება. დეტალები მხოლოდ საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. დასრულდა 14 ივნისის საქმიანი დილა, წყალდილის 8 საათზე. 5 წუთი დააკვდება კვლავ ერთად ვართ, საქმიანად, უცვლელად, გვიყურებთ TV პირველზე და ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ყველამდე.